subiectele ați sărcelit sicuren, să că tot să-ți găduri mai multe plis, să am tot să-ți să găduri mai multe opinii CVB, Batoni David Candelati, Natalia Duali, Zurab Davitașvili, Enzare Coguadze, Gheorghe Meladze, da, Mamca Pachurașvili. Anșul Isakme, pe care scade aici, Gansa Hilola, Sakatul Sakon, Sosa Samartusi, da, Mosar Celebi, Asa Cilepne, Mauca Lobișe, Sakep, Sakatul Scanonși, Tsulebișe Tanis Taubaze, Sakatul Scanonis, Meore Muclis, Mesame Punct, Romis Tanah Madat, Pantobivat, Tașilat, Hadebuda, Mașim de Creat, Sakatul Parlament, Istavul Maris Mirna, Guvernul Comisiei Sinier Mohtebuda, Ahali, Samuel Sapcios, Evrebis, შეჩილა და დამტკიცება ამ მომენტიდან დაშლა ცხადდებოდა მანამდე მოქმედი სამეურვეო საბჭოს შემადგენლობა. მოსარჩელეები თვლიდნენ, რომ ამდაგვარი გადაწყვეტილება კანონის შემოქმედის მხრიდან ამ ტიპის გადაწყვეტილების მიღება არ უნდა მათ კონსტიტუციის 29 მუხლით გარანტირებულ უფლებას, რომლის თანახმადაც ყველასთვის გარანტირებულია სახელმწიფო ai să tui să cunoști tot anul de obicei. Dacă au ceva, măsura cele de ațchade din ele, să cunoști asta, să cunoști ațchade băși, rom, an, să jalo să cunoști tuis constituțiuri gândiba, o funcție vidrei să le spunem lui să jalo să cunoști tuis să fie canuși, mașină de moi azre budes, ne bismieri. Istan am de bobar, romelit, imartulia, să jalo, bugetidan, სახელმწიფო ფულით, ესე ვთქვათ მარტივად, და შესაბამისად ისინი ექცეოდნენ სწორედ 29 მუხლით დაცულ სფეროში. აღსანიშნავია, რომ ამ კითხვას საკონსტიტუციო სასამართლომ პასუხი გამწესრიგებელ სტომაზევე გაცა, როდესაც საქმე დასაშვებად მიიჩნია და ჩათვალა, რომ სწორედ 29 მუხლი იყო ის რელევანტური ნორმა, რომელთან მიმართება შესაძლებელია დავა წარმართულიყო სასამართლოში, თუმცა ამაზე მოგვიანებით თავად სასამართლო წარმომადგენელიც ისაუბრებს. Sasamatul care devine cel mai bun da, și cum gândați cu atele băși, aghnișnul este să bute băs, turat o mecțeva, o zdamet scrie muclit, dați un sif ceșii, este cu at, mosar celeta, să gătrișe să pase blat. Asta nici nu avem rom. Sasamatul om, gămte strige bel stomaze, și acera, să dau norme bismo cum deba. Este tip precedente, să conțo sasamatul istoria și sul ramodenimia. Sami tu otchi, როგორც მახსოვს, სასამართლო ძალიან სიფრთხილით ეკიდება სადაო ნორმის მოქმედების შეჩერებას. Არის შემთხვევები, როდესაც სწორედ იმიტომ, რომ ნორმის შეჩერებამ შეიძლება სხვა პირთა ინტერესები დააზიანოს, ამიტომაც თავს იკავებს ამ ტიპის უფლებამოსილების გამოყენებისგან. თუმცა ამ შემთხვევაში სასამართლო მიზანშეწონილად ჩათვალა სადაო ნორმის მოქმედების შეჩერება, რადგანაც მიიჩნია, რომ მის მოქმედება შეიძლება გამოუსწორებელი შედეგი მოეტანა მოსარჩელეთათვის, შეუძლებელი გამხდარიყო მათი უფლებების შემდგომი დაცვა. Საკონცო სასამართლომ საბოლოოდ, ესე ვთქვათ, დაადგინა ნორმის არაკონსტიტუციურობა, ჩათვალა, რომ სამეურვეო საბჭოს წევრებისათვის ვადამდე უფლებამოსილების შეწყვეტა ყოველგვარი არგუმენტაციის გარეშე, იმიტომ რომ ფაქტობრივად ნორმაში არგუმენტაციის ამოკითხვა შეუძლებელი იყო, თუ რატომ იღებდა სახელმწიფო ამ გადაწყვეტილებას, ჩათვალა არაკონსტიტუციურად. აღსანიშნავია, რომ პროცესში, ესე ვთქვათ, ჩართული იყო აქტიურად სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლებიც, მოპასუხე ხარის ინიციატივით პროცესზე სპეციალისტებად დაიკითხნენ აღნიშნული კანონპროექტის შემუშავებაში ჩართული ორი ექსპერტი, ბატონი ლაშატუღუში და ბატონი ზვიათქორიძე. თუმცა ქუეჩემს პირად მოსაზრებას აღნიშნა, მათი ძირითადი პოზიცია მიმართული იყო არა იმდენად, ესე ვთქვათ, მედიისთვის, მედიის თავისუფლებისთვის რა მოაქვს ამ ტიპის ცვლილებებს, მე რაც განსამჩნევა გადაწყვეტილებიდან, სამწუხაროდ პირადად ცდომის ოქმებს არ ვიცნობ, არამედ იმაზე რამდენად უნდა მოექცეს საზოგადოებრივი მაუწყებლის ბორდის წევრები საჯარო მოხელის იმ გაგებასთან, გაგებაში, რომელიც კონსტიტუციაშია მოცემული. Ეს ზოგადად საკამათო საკითხი, ალბათ ერთ-ერთი საკვანძო საკითხი იქნება დღეს ჩვენი საუბრისა, რას ნიშნავს საჯარო მოხელისწნება კონსტიტუციის გაგებისთვის, თუმცა აქვე ვიტყვი, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა, როდესაც კონსტიტუციის ავტონომიური მნიშვნელობისთვის გაცილებით დიდი შინაარსი აქვს მასში გამოყენებულ ტერმინებს, ვიდრე ეს შემდგომ მიმდინარე კანონებში გვხვდება. მსგავსად შეგვიძლია გავხსენოთ 51-ე მუხლი კონსტიტუციის და იქ მოცემული
თქვათ პირადი საიდუმლოების ცნება, რომელშიც თავისუფლად მოაქცია სასამართლო მოგვიანებით საგადასახადო საიდუმლოება, რომელიც საგადასახადო კოდექსია. Ანუ ესეთი რამ სასამართლოს პრაქტიკაში მანამდეც არსებულა, ანუ კონსტიტუციის დებულებების ავტონომიური გაგება, ესე ვთქვათ, პრაქტიკაში არ არის პირველი შემთხვევა. Მე მეტ ყურადღებას აღარ წაგართმევთ, ვეცდები რომ დანარჩენი ჩემი ესე ვთქვათ, ნაწილი საქმიანობის მოდერაციით დავკავდე. Როგორც კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, უბრალოდ შეკითხების ეტაპი დაიწყება ნაწილობრივ, როდესაც ბატონი კონსტანტინე გამოვა, ხოლო შემდგომ, როცა ყველა მომხსენებელი, მათ შორის ბატონი ბესოც დაასრულებს საკუთარი მოსაზრების წარმოდგენას აუდიტორიისადმი, გადავალთ დისკუსიის ეტაპზე. დიდი მადლობა. ეხლა კი ვთხოვ ბატონ ზურაბ მაჭარაძეს, საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოში საქართველოს პარლამენტის წარმომადგენელს, საკუთარი პოზიცია გაგვაცნოს იმ არგუმენტების შესახებ, რომელიც მათ ჰქონდათ აღნიშნული საქმის განხილვისას. Ძალიან დიდი მადლობა. გესალმებით. აქვე თავდაპირველად და თავიდანვე მინდა უღრმეს პატივისცემა დავადასტურო საკონსტიტუციო სასამართლოსთან მიმართებაში. Საინტერესოს მსჯელობა გამოგვია, ვფიქრობ, იმედი მაქვს. Და რადგანაც მოხაზული მაქვს 10 წუთი, გადავალ პირდაპირ საქმეზე. Პირველი, ალბათ არ ვიცი, 29 მუხრულთან მიმართებასთან დაკავშირებით დავიწყებ. Რამდენიმე სამუხთან მიმართებაში იყო და საკითხი დასმული, მისი არაკონსტიტუციურობა 24, 29, 30. Საბოლოო ჯამში საკონსტიტუციო სასამართლომ ეს გასაჩივრებული ნორმა 29 მუხრულთან მიმართებაში ცნობდა საშვებად. Როდესაც ხოთშორის უკვე მიღებული იყო საქმე 29 მუხთან მიმართებაში, მოვისმინე პოზიციები, მათ შორის ჟურნალისტებისგანაც და საზოგადოებრივი მაუწყებლის ჟურნალისტებისგანაც მსმენი ხა პირადად არა, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მომისმენი ეს პოზიცია, რომ რა გამოდის, რომ ჩვენ საჯარო მოსამსახურეები ვართ, რა გამოდის, რომ ჩვენ სახელმწიფო ტელევიზიაში ვმუშაობთ, რა გამოდის, რომ ჩვენ ვბრუნდებით უკან. Აი, დაახლოებით ეგეთი კონტექსტი იყო, მაშინ პოზიციაზეც იდეაში შეიძლებოდა თქვა 29 და 30 მუხთან დაკავშირებით, ამიტომ იყო ჩვენი ეს პოზიციაც, რომ ხარ ვიფიქროთ 30 მუხზე და არა 29 მუხთან დაკავშირებით. ეს რაც შეეხება თქვა 29 მუხს. Რაც შეეხება თავად სარჩელის არსებით ნაწილს, თვითონ ნორმა რამდენად იყო არაკონსტიტუციური, რამდენად დაირღვა კონსტიტუციური პრინციპები ნორმის მიღებისას და მიღების შემდეგ. Აქვე უნდა აღინიშნოს და სხვათა შორის არც მოსარჩელები ხდიდნენ სადა 20% რამდენადაც მახსოვს და პრინციპში ზუსტად შეიძლება ითქვა ზუსტად მახსოვს, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში პროცესის წარმოებისას თვითონ თავად მოსარჩელებიც კი აღიარებდნენ, რომ ეს რეფორმა, რომელიც ჩატარდა, რეფორმას დავარქვა ამის ცვლილებები, რომელიც განხორციელდა მაუწყებლობის შესახებ კანონში, საკმაოდ დადებითად იქნა შეფასებული. Თავად მოსარჩელებიც არ უარყოფდნენ ამას, ასევე საერთაშორისო ექსპერტებიც აღიარებდნენ, რომ ეს ცვლილებები საკმაოდ დასაბუთებული და საკმაოდ პროგრესული იყო და აბსოლუტურად დადებითი შეფასებები იყო და არაერთი დასკვნა არის ამასთან დაკავშირებით, პროცესიც ითქვა. Ну, ერთ-ერთი მთავარი ამ დასკვნებიდან რაც იყო, რომ პროცესი ის ახალი ცვლილებებით გათვალისწინებული ახალი პროცესი, რომელსაც შეერჩეოდა ახალი სამეურვეო საბჭო, უზრუნველყოფდა ღია და პლურალისტურ მიდგომას კანდიდატების შერჩევის პროცესში, ანუ მათთვისაც, საერთაშორისო ექსპერტებისთვისაც მთავარი იყო, რომ პროცესი ყოფილიყო ღია და პლურალისტური, რა თქმა უნდა, სასამართლოსანაც იყო საერთაშორისო კითხვები, რომ განა ამ ორი პრინციპის, ანუ ძველი და ახალი ბორდის შეწყვმა განა უფრო არ უზრუნველყოფს ამ პლურალისტურ მიდგომასო, თუმცა ამას დაუბრუნდები უკან, რატო ფიქრობდა პარლამენტი, რომ ეს პრინციპში გამურიცხულიც კი იყო და რატომ იყო ეს უკიდურესი ზომა საკითხის რეგულირებისას. Თავიდან აქ რამდენადაც უკვე ფორმირების წესზე გადავედი, ვიტყვი თუ რა იყო ძველი ფორმირების წესი და შემდეგ რა თქმა უნდა რა შეიცვალა და რატომ იყო ეს აუცილებელი და უკიდურესი. Ძველი წესი მოგეხსენებათ, გახსოვთ ალბათ, იყო როგორ პრეზიდენტი შეარჩევდა კანდიდატურებს, წარუდგენდა მას პარლამენტს და პარლამენტი კენჩსუღრიდა სიითი შემადგენლობის უმრავლესობით, ანუ მონაწილეობდა ერთი პრეზიდენტი, შეარჩევდა თვითონ თავად ამ კანდიდატურებს და შემდეგ უკვე წარმოუდგენდა მას პარლამენტს, რომელიც სიითი უმრავლესობით 76 ხმით მხარს უჭერდა. Ну, პრინციპში შეიძლება ითქვას, რომ ამ შემთხვევაში ერთი
ჯამში შეიძლება ითქვას, რომ მაინც ერთი სუბიექტი ღებულობდა, ამ შემთხვევაში სუბიექტს გულისხმობს ზოგად სუბიექტს, არა კონკრეტულ პიროვნებებზე დაყვანილ სუბიექტს, ერთი სუბიექტი ღებულობდა ამ ყველაფერში მონაწილეობას და ამიტომ ეს ვერ უზრუნველყოფდა პლურალისტურ მიდგომას კანდიდატთა შერჩევისა. ამის საპირისპიროდ პარლამენტმა მიიღო ცვლილებები, რომლის თანახმადაც საბჭოს დაკომპლექტების წესი რადიკალურად არსებითად შეიცვალა და კიდევ უფრო პლურალისტური გახდა, მოგეხსენება თქვენ ისეთ პრინციპში რამდენიმე დონიანი შერჩევის ეტაპი იყო, ჯერ შეირჩეოდა კომისია, რომელიც საჯაროდ ატარებდა ამ განხილვებს, ამ განხილვებს, შემდეგ ეს კომისია წარუდგენდა უკვე შეარჩევდა კანდიდატურებს და ამ კომისიის მიერ წარდგენილ კანდიდატურებს პარლამენტი უყრიდა კენჭს. ცალკე თემა, რა თქმა უნდა, თუ როგორ იყო კოტები გადანაწილებული აი ამ პარლამენტის მიერ კენჭსაყრელი სუბიექტებისა. აქაც თავის მხრივ დაცული იყო ერთი მხრივ პარიტეტი, მეორე მხრივ პლურალისტური მიდგომა, ანუ არა უბრალოდ ერთი სუბიექტის მიერ წარდგენილი კანდიდატები სულ ყრიდა კენჭს პარლამენტი, არამედ მოგეხსენებათ ძველად, ანუ ძველი წესი ითვალისწინებდა 15 წევრს საბჭოს, ახალი წესი კი საბჭოს წევრთა რაოდენობა 9-მდე არის დასული, იყო დასული, არის და ამ 9 წევრში პარიტეტი იყო დაცული, არის დაცული პრინციპში კანონის თანახმად, კანონის ნორმებიდან გამომდინარე საუბრობ შემდეგნაირად. სამს შეარჩევდა უმრავლესობა, სამს უმრავლესობის გარე დარჩენილი სუბიექტი საპარლამენტო, ეს უკვე 6 და დანარჩენ სამ წევრს აქედან ერთს თუ ორს, უბრალოდ ორს ირჩევდა, ასახელებდა სახალხო დამცველი და ერთს აჭარის ავტონომიური რესპუბლიკის აჭარის ტელევიზია მოკლედ რო ვთქვათ. დავიწყებ, რით იყო განპირობებული ეს საკითხი და აქ უნდა კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, ეს დასკვნებში ასახული იყო, რომ ეს უზრუნველყოფდა პლურალისტურ მიდგომას და ბალანსს. აი ეს იყო მთავარი. როგორ იყო ეს ყველაფერი დაცული? რატომ იყო თითოეული ეს სუბიექტი? მოგეხსენებათ, ბუნებრივია აღარ დავიწყებ, ხა რა საჭიროა 3-3, ხო? რა საჭიროა რა? რატომ არის 3 და 3, ხო? ბუნებრივია ლოგიკა პარიტეტი აქაც დაცულია. რატომ იყო საჭირო შემოყვანა თქვათ აჭარის ავტონომიური რესპუბლიკა, აჭარის ტელევიზიის პრინციპში? მოგეხსენებათ, ეს აჭარის ტელევიზიის საკითხი ძალიან დიდი ხნის განმავლობაში ღიად იყო, ესე ვთქვათ, მოითხოვდა გადაწყვეტილებას, რამდენჯერმე შევიდა კანონში შესაბამისი ცვლილება, რომ გადავადდა, გადავადდა, გადავადდა ამ საკითხის რეგულირება და შემდეგ უკვე ამ კუთხითაც განხორციელდა ცვლილებები და შემოვიდა ვთქვათ აი ამ სისტემაში. შესაბამისად აღარ დავიწყებ იმ კანონის რეგულირებებს, თვითონ აი ამ სტრუქტურაში, საზოგადოებრივი მაუწყებლის სტრუქტურაში, თუ რა როგორ იყო ჩართული აჭარის ტელევიზია, ბიუჯეტი აჭარის ტელევიზიას ამტკიცებდა, მათ შორის საზოგადოებრივი მაუწყებელი პრიორიტეტებზე, ასე შემდეგ, ასე შემდეგ. მოკლედ ერთ სიტყვით იმის თქმა მინდა, რომ აღარ გავაგრძელო, რომ მთლიანად იყო ინკორპორირებული აჭარის ტელევიზია ამ სისტემაში, ამიტომ აჭარის ტელევიზიის კვოტა იყო არსებითი და განსაზღვრული და ამაზე არავინ არ დაობდა, კამათობდა. ბუნებ, ალბათ ვფიქრობ, არც საკამათო არ იქნება, თუ ის პოზიტიური მხარე სახალხო დამცველის კვოტის შემოყვანისა სამეურვეო საბჭოს შემადგენლობაში, სახალხო დამცველის ზედამხედველობ საქართველოში ადამიანის უფლებების დაცვას და მოგეხსენებათ გამოხატვის თავისუფლება ერთი მხრივ და მეორე მხრივ თვითონ ის მაუწყებლის ესეთ ფაქსი და დელიკატური თემა რავდენ სენსიტიურია აი ამ გამოხატვის თავისუფლებასთან მიმართებაში, ხშირად იყო კითხვები, ამიტომ ალბათ ამ კუთხითაც არ არის საკამათო და არც აქ არ კამათობდნენ, რომ სახალხო დამცველის კვოტამ კოტის საჭიროებასთან დაკავშირებით, მეტიც, როდესაც საუბარი იყო და მე როდესაც მეც გადავალ უკვე იმ ეტაპზე, ანუ იმ განხილვის იმ ეტაპზე, როდესაც საუბარი იყო აი ამ 9 წევრიდან კოტა როგორ გადანაწილებული იყოს, იმიტომ რომ მოგეხსენებათ, თუ არ ცდები იმ ეტაპისთვის, როდესაც ნორმა შეჩერდა საბჭოს წევრთა შემადგენლობაში, თუ არ ცდები 7-ზე მეტი არ იყო, 7 ან 6, თუ არ ცდები, აღარ მახსოვს, ცოტა კაი დროა გასული და დარჩენილი იყო 42, მოდი მაშინ პირდაპირ პირველივე შემადგენლობა ეს იყოს, ის ორი კოტა ახალი აღარჩეულ იქნეს ვინ-ვინ და ვთქვათ ახალ დამცველის პოზიციაც მოსირებდა.
Schvagvarat, dar aici rogurtul cu atât este canonit. Da, aici rogurtul cu atât am știut că și să se arce logan să de băși, hot zarmut cum le-au zlăbeli, ho, tchrisa de hutis, nazav, jamși, ho, pozi, că s-a mărus de ganhilua, tchratuare, ramdeni, ati, tormeti, tsameti, tot hmeti, o zdat, hrada, se șem de canon. Hvelau tah de vit, rom, same euro sabjo, unda e posaicis, hrib, pluralistul, în principiu, ze, agebuli, da, complecte buli, da, meorim hrib, მეორე მხრივ ბალანსი უნდა იყოს მასში დაცული. Შესაბამისად, იმ შემთხვევაში თუ ჩვენ ამ 9 წევრიდან 7 წევრი იქნებოდა ძველი წესის საფუძველზე არჩეული, აქვე არ გამემახვილებია ყურადღება, უბრალოდ აღნიშნავდა თუ მე მგონი არც არის საჭირო ჩაღრმავება. Da, არჩევის წესი ერთი ახსენე უკვე განსხვავებული იყო კრიტერიუმები, რომლის საფუძველზე და რაც უნდა დაეკმაყოფილებინა ახალ წევრს და ძველ წევრს, ესეც ერთმანეთისგან განსხვავდებოდა, სხვა კრიტერიუმები საფუძველზე და სხვა მოთხოვნები წაიყენებოდა უკვე ახალი საბჭოს წევრებს, ეს იქით იყოს და როგორ უნდა მომხდარიყო აი ამ 9 წევრში, წევრში 7 პიროვნების სუბიექტის ინკორპორირება, ანუ ძველი წევრების ინკორპორირება, ისე რომ მომხდარიყო ბალანსის დაცვა. Თანხმდებით კიდევ ერთხელ ვამბობ, რომ ბალანსი აუცილებელი იყო, ხო? Mașin, schrași, rogor unde am putut să-i cumpăr și uite, rac, otis, anu, ai am și uite, ce-i cumpăr, romeli, cota, unde am inice, cota. Ești copil, cot, cot, umbravle sobis, trebuie să mă cumpăr umbravle sobis. Tu ești un copil, cot, cot, umbravle sobis, care dar ce nili subiecte. Tu ești un copil, cot, sahal, hodam, cel salvat, bune, vrui, am, Sakit Hia, Sahudam Solis Kota Verik Neboda, Verz, Achers Autonomie Republicii Televizii, Achers Televizii Kota Verik Neboda, am tot Sakit Hidga, este Ajam Tsharidana, este Shvidip Ironeva, Romelis Kota Shunda Kopiliko, este Kneboda, Umbravlo Sobat, Umbravlo Sobis Gare Darčenil, Hotshor Seskit Hotsta Isua, proces de ara ertel, da, am se bune briga Verik Neboda, Pasuhimitoro, este Arvice, Hagul, și Hoșatu, Arvice, Pasuhu, tu mi-ai spus că Balbat pune privat gamuri, scholi, am zis Pasuhu, Romeli, Kotis, Arvice, Madgeni, Liknebo, da, im șuidi subiecte, Romeli, Zueli, Sabčo, Daniho, Šemurč, Darčenili, ai se odkot. Šemdek, Saubari, Homar, Džumaši, Homar, Liknebo, da, Arik, Mučoves, Romes, Hrace, Vrieni, Šemadgen, Luba, Gazardili, ho. Am șemd, Hoši, da, mi-i divarti se, vim sa kit hamde, kibat on od schraga izardo, scoat od schrame, te stvi robitat. Od zdat schritare, ako sunt șnolba, magna makat, unda copil go tacva, balansis. Balansis, ano, am same euro sa vcio șemad gelubași, mă grogor sa ugnișne, i kos hvada sva subiecte, bi dai subiecte, bi kos experte, bi stas kunitat, da mă sarcele, bi schritat, kunitat. Ეს ბალანსი თვითონ ეს პრინციპი, ანუ ბალანსი რა, ანუ ეს პრინციპი ახალი სამეურვეო საბჭოს ფორმირების ახალი წესი თავისთავად არ იყო სადავო. Ის რეფორმა თლილის სრულებები, რომელიც იყო როგორც აღნიშნე, არც ეს არ იყო სადავო. Ანუ ეს ბალანსი დაცულიყო, ანუ თვითონ პრინციპი ბალანსის თემა, ანუ თვითონ თემა ბალანსი და თვითონ ამ თემის საფუძველზე პრინციპი, რა პრინციპისაც მოხდა ამ ბალანსის დადგენა, ესეც სადავო არ იყო. Ანუ ეს პრინციპზე თუ თანხმდებით, მაშინ და შევთანხმდეთ, რომ რაღაც კვოტა ეკუთვნოდა, ვთქვათ, უმრავლესობას, უმრავლესობის გარე დარჩენილს, სახალხო დამცველს და აჯარის ტელევიზიას. Მაშინ ისევ და ისევ მივდივართ, იყოს 9, 19, 29, ისევ და ისევ მივდივართ იმ საკითხს. ანუ ეს 7 სამეურვეო საბჭოს წევრი, რომელი კვოტის შემადგენლობაში უნდა მომხდარიყო ამისი განსაზღვრა, ერთი, და რომელი კვოტითაც არ უნდა მომხდარიყო მერე ამის განსაზღვრა, ისევ და ისევ შესაძლებელი იმ ბალანსის საკითხის პრობლემა დამდგარიყო და დადგებოდა კიდეც. Ამიტომ იყო ეს პოზიცია, ხა მოკლედ არ ვიცი რამდენში. Ხო, ამიტომ იყო და შემდეგ რა ალბათ უკვე კითხვებიც იქნება, ამიტომ იყო ეს საკითხი, რომ უკიდურესი ზომა, რომელიც მიიღო საქართველოს პარლამენტმა, რომ უნდა მომხდარიყო მთლიანად ახალი ფორმირების წესი, რომელიც უნდა მომხდარიყო ბალანსი ღია და პლურალისტური პრინციპებზე დაყრდნობით შერჩეული სუბიექტებს უნდა განეხორციელებინათ საკუთარი საქმიანობა. აი ამ ნაწილში სამეურვეო საბჭოს თანმიმართებაში აქვე საუბარია, რომ არ დავდით ჩვენ არსებით სხდომაზე, არ ვიდავეთ ჩვენ 24 მუხთან კონსტიტუციის 24 მუხთან მიმართებაში, არამედ დავდით უკვე 29 მუხთან მიმართებაში, ანუ
ara is surnatseltan, aramed uke konkretul subjektis uplebastan mimartebashi. Didi madloba, batono Zurab, rogorc chevtan vtit, qvela momsenebis მოხსენების შემდგომ კითხვებიც გვექნება ალბათ თქვენთან. Ნამდვილად გავიზიარებთ თქვენს პათოსს, რასაც სასამართლოც იზიარებს პრინციპში გადაწყვეტლებაში, რომ თავად ახალი რეფორმა, როგორც ესეთი შინაარსობრივი დაკომპლექტების ახალი წესი, კითხვის ნიშნის ქვეშ არ დამდგარა, მოდელი თალსახად მე მგონი ყველას მიერ მოწონებული იყო, ერთადერთი საკვანძო საკითხი, რადგან დავა იყო შეწყვეტა უფლებამოსილების ვადამდე, რამდენად იყო დასაბუთებული. Ალბათ ეს იქნება სავარაუდოდ მომდევნო თემებიც, რადგან ძირითადად კითხვები იქნება მართული. Უმეტეს მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ დავით ზედელაშვილთხო, ეხლა ბატონი ზურაბის ადგილი რო დაიკავოს და შემდგომ აქ ჯობიათ აქ კი ბატონო. Baton David, când ai văzut Arvad Gen, Tbilisi Tavuspal Universitetis, profesoriaris, da, gata să scoți lebis, imnați la Zegvesa Obreba, Romelic, Gargo Utsulat, Sati Namdego Ikneba, Šeguzia Spilat, Rbiliga Gepic, Sati Namdego Si, Baton Izurabis, Gismet Baton David, Didi Matloba. Mogu să am văzut, Didi Matloba, Meșevet Stebi, Mogle Ceva Džamo, Mosarčelem Haris, poziția. Auz naiz ძირითადი argumentები, რომელიც მოსარჩელებმა გააჟღერეს და რატომ იყო ამგვარად ფორმირებული ეს არგუმენტები, რა შანსები ჰქონდა მათ შორის მათ წარმატების, ან როგორ შეგვიძლია ეს არგუმენტები ზოგადად შევაფასოთ. Პირველ რიგში უკვე აღინიშნა, რომ თავისთავად რეფორმის, ასე ვთქვათ, პოლიტიკური სიბრძნე რამდენად გამართლებული იყო როგორც საჯარო პოლიტიკა, ეს არც მოსარჩელების მხრიდან არ იყო დავის საგანი. Am შემთხვევაში მოსარჩელებს რომ ცქონოდათ მსგავსი წინააღმდეგობა, მათი მხრიდან უბრალოდ არარაციონალური იყო ასვლა და ამაზე დავა. Რამდენადაც თუ დათანხმდებოდნენ იმაზე, რომ ეს იყო ამ გადაწყვეტილების მიღება პარლამენტის სრული, ასე ვთქვათ, საჯარო პოლიტიკური დისკრეცია, ასეთ შემთხვევაში მათ საერთოდ აღარ იქნებოდათ საკონსტიტუციო სასამართლოში დავის საგანი. აქედან გამომდინარე, მათ უნდა დაემტკიცებინათ იმისთვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოში ედავათ, რომ ამ შემთხვევაში პარლამენტმა არ იმოქმედა დადგენილ კონსტიტუციურ ფარგლებში. Ამ შემთხვევაში საქართველოს კონსტიტუცია საქართველოს მოქალაქეებს აძლევს ასეთ შესაძლებლობას, როდესაც შეილახება მეორე თავით გათვალისწინებული, საქართველოს კონსტიტუციით მეორე თავით გათვალისწინებული რომელიმე უფლება. Ეს უფლება საბოლოო ჯამში, რომელიც არის დავის საგანი და რომელიც უკვე ნახსენები იქნა, არის საქართველოს კონსტიტუციის 29 მუხლი, რომელიც განამტკიცებს საქართველოს მოქალაქეების უფლებას, რომ დაიკავონ ამ შემთხვევაში საჯარო თანამდებობები, თუ დააკმაყოფილებენ ისინი განსაზღვრულ მოთხოვნებს, ანუ თანაბარი ხელმისაწვდომობა საჯარო თანამდებობებზე, რაც არის ამ შემთხვევაში არამხოლოდ ადამიანის უფლება, არამედ ერთ-ერთი მნიშვნელოვანი პრინციპი, რომელიც საფუძვლად უდევს საჯარო ხელისუფლების ორგანიზება საქართველოში. Ანუ ეს არის მუხლი, რომელიც ამ შემთხვევაში გვიჩვენებს, თუ რამდენად დიდი კავშირია კონსტიტუციის სტრუქტურას, ანუ იმას შორის, თუ როგორ არის მოწყობილი საჯარო ხელისუფლება და როგორ არის დაცული ადამიანის უფლებები. Ანუ უფლებები და კონსტიტუციის სტრუქტურა ამ შემთხვევაში საჯარო ხელისუფლების ორგანიზაცია არ შეგვიძლია განვიხილოთ განცალკევებით, ისინი ერთმანეთთან მჭიდრო კავშირშია და სწორედ 29 მუხლი, მათ შორის მოსარჩელეების პოზიცია და სასამართლოს მსჯელობაც ამას მიუთითებს, აი ამით არის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ეს საქმე საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს ბოლოდროინდელ იურისპრუდენციაში, იმიტომ რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო მაინც და მაინც დიდად არ არის განებიურებული, ასე ვთქვათ, კონსტიტუციის სტრუქტურასთან დაკავშირებული სარჩელებით, ძირითადად შემოიფარგლება ადამიანის უფლებებთან დაკავშირებული საკითხების გადაწყვეტით ამ სარჩელებით, ამიტომ ეს არის მნიშვნელოვანი. შესაბამისად მოსარჩელებს უნდა დაესაბუთებინათ, რომ ისინი იყვნენ 29 მუხლით გათვალისწინებული უფლების სუბიექტები. ამისათვის მათ, რა თქმა უნდა, ამაზე უკვე იყო საუბარი, უნდა დაემტკიცებინათ, რომ მათი თანამდებობა, საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს თანამდებობა, იყო, ექცეოდა საჯარო თანამდებობის იმ დეფინიციაში, რომელსაც საქართველოს კონსტიტუციის 29 მუხლი ითვალისწინებს.
ამისათვის მათი არგუმენტი ეფუძნებოდა, რა თქმა უნდა, ამ ტერმინის ავტონომიური განმარტების საჭიროებას და ფუნქციონალური განმარტების საჭიროებას და რა იმგვარი განმარტების საჭიროებას, რომ ეს მხოლოდ ასე ვთქვათ საქართველოს კანონმდებლობით დადგენილი საჯარო სამსახური ჩაითვლება ასეთად და კონსტიტუციით არ ექნება ამას თავისი ავტონომიური მნიშვნელობა. Ანუ ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არგუმენტი თუ გათვალისწინებული იქნებოდა, თავად საკონსტიტუციო რეგულირება ამ საკითხისა ას დაკარგავდა, იმიტომ რომ თუ კანონმდებელ საკუთარი დისკრეციით შეუძლია განსაზღვროს რა არის ავტორიტეტულად განსაზღვროს რა არის ასე ვთქვათ კონსტიტუციით გათვალისწინებული აი ამ პრინციპის მნიშვნელობა, ასეთ შემთხვევაში ჩვენ, რა თქმა უნდა, კონსტიტუციის უზენაესობაზე საუბარი გაგუჭირდება, ხო? Ანუ მასში გადავალთ საკანონმდებლო უზენაესობის სფეროში. Თუმცა, ანუ ეს არ ყოფილა მაინც ის არგუმენტი, რომელსაც საკონსტიტუციო სასამართლო ეყრდნობა, თუმცა ერთ-ერთი არგუმენტია, რომელიც აქ მნიშვნელოვან წილად გამოიყენება. Მათ შორის მოსარჩელეების ძირითადი არგუმენტი იყო ის, რომ ფუნქციონალური განმარტება უნდა ყოფილიყო იმ ფუნქციებიდან გამომდინარე, რომელსაც ასრულებს ესა თუ ის კონკრეტული ინსტიტუტი თუ ორგანიზაცია, მათ შორის მნიშვნელობა ქონდა იმას, რომ ეს ინსტიტუტი შექმნილი იყო კანონის საფუძველზე, ქონდა კანონით განსაზღვრული საჯარო მიზნები, იღებდა სახელმწიფო დაფინანსებას, სახელმწიფო ბიუჯეტიდან და შესაბამისად ისინი მათი თანამდებობა წარმოადგენდა საჯარო თანამდებობას და ექცეოდა კონსტიტუციის 29 მუხლით გათვალისწინებულ დაცულ სფეროში. Მაგრამ ამისთან მიუხედავად, რა თქმა უნდა, მათ დამატებით უნდა ამტკიცონ, რომ მათი ინტერესი ამ შემთხვევაში არამხოლოდ ამ ასე ვთქვათ თანამდებობაზე თანაბარი ხელმისაწვდომობა, თუმცა მათი ერთ-ერთი არგუმენტი, მოსარჩელეების ერთ-ერთი არგუმენტი ესეც იყო, რომ განხორციელებული რეფორმა გარკვეულწილად დისკრიმინაციულ მიდგომების საფრთხესაც ქმნიდა და შესაძლებელს ხდიდა ასე ვთქვათ საზოგადოებრივი მაუწყებლის ერთგვარ იდეოლოგიურ კორუფციას, როგორც ამას მოსარჩელეები ამტკიცებდნენ, ანუ დაუბალანსებელ და იდეოლოგიური ნიშნით დაკომპლექტებას. თუმცა ამ შემთხვევაში ამ გზით წასვლა მოსარჩელეებისთვის მაინც და მაინც სახარბიელო არ იყო, იმიტომ რომ თავისთავად ის, რომ პოლიტიკური ხელისუფლების ორგანო მონაწილეობს რომელიც სხვა ორგანოს დაკომპლექტებაში, თავისთავად არნიშნავს იმას, რომ პოლიტიკური მიუკერძოებლობის პრობლემა დგას მაშინ, თუ არსებობს ამისთვის კანონით განსაზღვრული შესაბამისი კრიტერიუმები. Შესაბამისად, არგუმენტი, მთავარი არგუმენტი, რომელიც უნდა ყოფილიყო მოსარჩელეების მხრიდან, არის ის, რომ 29 მუხლი არამხოლოდ იცავს, ვთქვათ, ხელმისაწვდომობას თანასწორ საფუძველზე, რომელსაც, რა თქმა უნდა, ამ მუხლის შინაარსის მნიშვნელოვანი შემადგენელი ნაწილია, არამედ ასევე გულისხმობს იმას, რომ საჯარო ხელისუფლება ხორციელდება კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში და უფლებით, ამ შემთხვევაში მოსარჩელის უფლებით დაცული ინტერესი გაცილებით უფრო ფართოა აი ამ კონკრეტულ მუხთან მიმართებით და საბოლოო ჯამში თანხვედრი არის საჯარო ინტერესისა, რაც საჯარო ხელისუფლების კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში განხორციელებას რაც კონსტიტუციით დადგენილ ფარგლებში განხორციელებას ემსახურება. აი სწორედ ამ ნაწილში მოსარჩელის არგუმენტი იყო, რომ სტაბილურობა ამ შემთხვევაში და დამოუკიდებლობა არის სწორედ ის მნიშვნელოვანი პრინციპები, რომელიც აუცილებელია განსაკუთრებით საზოგადოებრივი მაუწყებლის საქმიანობის სპეციფიკიდან გამომდინარე იმისათვის, რომ ეს საჯარო უფლებამოსილება, რომელიც მათ გააჩნიათ, განხორციელდეს კონსტიტუციით განსაზღვრულ ფარგლებში და
ეს ინტერესი, ეს კონსტიტუციური ინტერესი, ასევე თანხვედრი არის მოსარჩელების, ასე ვთქვათ, 39 მუხლით გათვალისწინებულ უფლებრივ ინტერესთან, რომ მათ ქონდეთ ხელმისაწვდომობა საჯარო თანამდებობაზე, რომ მათი მოლოდინები, რომ მათ მიეცემათ შესაძლებლობა, რომ სრულად შეასრულონ ის, ასე ვთქვათ, კონსტიტუციის დადგენილ ფარგლებში შეასრულონ საკუთარი უფლებამოსილება, საჯარო უფლებამოსილებების განხორციელებისას, დაცული იქნება. Anu, საბოლოო ჯამში მოსარჩელების არგუმენტი სწორედ იყო აწყობილი არა იმდენად იმაზე, თუ რამდენად გამართლებულია ან გაუმართლებელია თავისთავად ეს კონკრეტული რეფორმა, ანუ არამედ იმაზე, თუ რამდენად ზღუდავს ამ შემთხვევაში, თუ რამდენად შეესაბამება აი ამ უფრო მნიშვნელოვან კონსტიტუციურ პრინციპებს. Anu, შეიძლება პარლამენტს აქვს მნიშვნელოვანი დისკრეცია მიიღოს, მათ შორის სახელმწიფო საჯარო ხელისუფლების ორგანიზაციასთან დაკავშირებული მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, მაგრამ მხოლოდ კონსტიტუციით განსაზღვრულ ფარგლებში, და საბოლოო ჯამში მოსარჩელებმა ეს მოახერხეს, ანუ მათ შეძლეს დაერწმუნებინათ სასამართლო იმაში, რომ პარლამენტი ამ შემთხვევაში გასცდა საკუთარი, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური უფლებამოსილების ფარგლებს განსაკუთრებით თანაზომიერების ნაწილში, ნუ თავად სასამართლოს დასაბუთებაზე და ყველა ამ საკითხზე სასამართლოს პოზიციაზე. ბატონი კონსტანტინე ისაუბრებს ახლა, ასე რომ მე აღარ გავაგრძელებ ამ მხრივ. დიდი მადლობა. დიდი მადლობა. Ბატონ დავით, კითხვები თქვენთანაც ალბათ ბოლო ეტაპზე იქნება ლოგიკურია. Ეხლა ვთხოვთ ბატონ კონსტანტინე ვარძელაშვილს სასამართლო გადაწყვეტილების შესახებ კიდევ ერთხელ მოგვითხროს და გავითვალისწინოთ, რომ ბატონი კონსტანტინეს მოხსენების დასრულების შემდგომ ჩვენ გვექნება საშუალება მას კითხვები დაუსვათ. Ალბათ ძირითადად იქნება ორ კითხვები, ძირითადად მართული უნდა იყოს კონტექსტზე სასამართლო გადაწყვეტილების, იმიტომ რომ ბუნებრივია ის როგორც მოსამართლე სხვას ვერ გვიპასუხებს თუ არა თავად გადაწყვეტილების შინაარსთან გამომდინარე. Ესე რომ ამ ეტაპზე შეგვეძლება ამ კითხვების დასმა, როგორც კი მოხსენებას დაასრულოს ბატონი კონსტანტინე. Გმადლობთ. დიდი მადლობა. მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა დიდი მადლობა გადავხადო თავისუფალ უნივერსიტეტს ამ შეხვედრის ორგანიზებისთვის, მთელი თავის ტკივილი, რაც ორგანიზაციულ მხარეს უკავშირდება თავისუფალ უნივერსიტეტის, თავისუფალ უნივერსიტეტმა აიღო საკუთარ თავზე, ცხადებს ერთობლივი ღონისძიება. ასე დიდი მადლობა მინდა გადავხადო ევროკავშირს, იმ მხარდაჭერებს, რომელსაც ის უცხადებს და უწევს ამ პროექტის ფარგლებში საკონსტიტუციო სასამართლოს. Ну, а себе, შესაძლებლობისთვის, რომ გაგაცნოთ სასამართლოს ამ მოსაზრებები, ან სასამართლოს ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, ასევე შესაძლებლობისთვის, რომ გავცე კითხვებს პასუხი და იმედია, რომ ეს კითხვები იქნება. Мне ასევე მინდა ვისარგებლო ამ შემთხვევით და ეს პირველი შემთხვევაა, როდესაც მე მონაწილეობას ვიღებ თავისუფალი უნივერსიტეტის მიერ ორგანიზებულ ღონისძიებაში, მას მე რაც კახაბენ თუკიძე გარდაიცვალა, ასე რომ მინდა რომ მოვიგონო ის, მინდა ის იყო ადამიანი, რომელმაც შექმნა ეს უნივერსიტეტი და გარკვეულწილად შეძლოა მოგცეთ ჩვენ შევხვედრილიყავით დღეს. ასე რომ შეიძლება ითქვას, რომ მან ასე საფუძველი ჩაუყარა მათ შორის ამ შეხვედრას. ვფიქრობ, რომ ესეთი შეხვედრები საკმაოდ ერთი ბუნებრივია და მეორე ძალიან სასარგებლო, როდესაც ხდება საკუთარ სამართლოს გადაწყვეტილების შესახებ მსჯელობა. სამწუხაროა, რომ ესეთი შეხვედრები და ესეთი ტიპის დისკუსიები არ არის ხშირი, თუმცა ბოლო პერიოდში აშკარაა, რომ გარკვეული ცვლილებები, გარკვეული პოზიტიური ტენდენციები, ასე ვთქვათ, ამ მიმართულებით ხორციელდება. სასამართლო ყოველთვის მიესალმება ასეთი ტიპის შეხვედრებში შეხვედრებს და მონაწილეობას იღებს და ორგანიზატორიც არის თვითონ ამ შეხვედრებით, რაც თავისთავად ცოტა უცნაურად შეიძლება შეხერდეს, გამოიყურებოდეს სასამართლო, რომელიც თვითონ ორგანიზებას უწევს დისკუსიას. ამის მიზანი სწორედ გახლავთ ის, რომ სასამართლო დაინტერესებულია, რაც შეიძლება ფართო იყოს დისკუსია აკადემიური ისევ და ისევ დასაბუთებული მსჯელობა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ჩვენ მოხარულები ვართ მოვისმინოთ კრიტიკული მოსაზრებები, მათ შორის, თუმცა რა თქმა უნდა არა მხოლოდ კრიტიკული, ჩვენს გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით. ამავე დროს, რა თქმა უნდა, შეზღუდულები ვართ შესაძლებლობაში, რომ შევიდეთ
debatepsi, განსაკუთრებით როდესაც საქმე ხება დებატებს, ამაც იმათან, ვინც მხარეს წარმოადგენდნენ ამა თუ იმ საქმეზე. Და განსაკუთრებით როდესაც საქმე ეხება ხელისუფლების ამა თუ იმ შტოს წარმოადგენელთან კამათს, ვინაიდან იქნება შტაბიშტელება, რომ სასამართლო გარკვეულწილად ეპა ექრება ხელისუფლების ამა თუ იმ შტოს, რაც ალბათ დაუშვებელი არის და დააზარალებს როგორც სასამართლოს, ასევე დააზარალებს ხელისუფლების იმ შტოს, რომელიც წარმოადგენელთან კამათში შევა სასამართლოს წარმოადგენელი. Ჩვენ სასამართლო საკმაოდ ახალგაზრდა არის, ახალგაზრდა ინსტიტუცია, მართალია 96 წლიდან დღემდე სასამართლოს არაერთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება აქვს მიღებული, რომელმაც გავლენა მოახდინა როგორც კონსტიტუციური სამართლის ამთავრებაზე, ასევე ადამიანის უფლების მდგომარეობაზე საქართველოში, თუმცა ალბათ ადრე არის საუბარი იმაზე, რომ ეს არის ვთქვათ, მყარ ფუნდამენტზე მდგარი ინსტიტუცია, ალბათ ჯერ ამის თქმის უფლებას ჩვენ საკუთარ თავს ვერ მივცემთ. Არ არსებობს მყარად ჩამოყალიბებული მყარი სამართლებრივი ტრადიცია, რომელიც სწორედ ასეთი ფუნდამენტისთვის აუცილებელი წინაპირობა არის. Თუმცა იქნება ეს ტრადიცია თანდათანობით ეტაპობრივად, როგორც მოდღეს მოქმედი მოსამართლების მიერ, ასევე წარსულში მოქმედი მოსამართლების მიერ, და ვინც აკვირდება სასამართლო პრაქტიკას, თვალყურს ადევნებს გადაწყვეტილებას, ალბათ დამეთანხმება, რომ გარკვეულწილად უფრო და უფრო ადვილი ხდება პროგნოზირება იმისა, თუ რა ტიპის გადაწყვეტილებას მიიღებს სასამართლო ამა თუ იმ დავასთან მიმართებით, ვინაიდან ისევ და ისევ გადაწყვეტილებები, რომლებიც მომავალში იქნება მიღებული, დიდწილად განპირობებული არის უკვე ჩამოყალიბებული პრაქტიკით, დამკვიდრებული სტანდარტებით, და ეს არის სწორედ აი იმ ინსტიტუციური მდგრადობისა და სამართლებრივი ტრადიციის ვთქვათ ერთ-ერთი ნიშანი, რომელსაც ჩვენ თვალწინ ეყრება საფუძველი და ჩვენთვის ცხადია ძალიან საამაყო არის ეს ამ პროცესში მონაწილეობა. ხა რომ გადავიდ მონოლოგი რო არ გამიგრძელდეს, გადავალ პედაგოგის საკითხებზე. მე მინდა ორი საკითხი გამოვყო. და ბოდიში მოგიხადოთ იმისთვის, თუ მე მომიწევს გამეორება არგუმენტების გარკვეულწილად, რომლებიც აქ უკვე ითქვა, განსაკუთრებით მოპასუხის მოსარჩელის არგუმენტებს გულისხმობ, იმიტომ რომ გარკვეულწილად სასამართლომ გაიზიარა და დიდწილად გაიზიარა მოსარჩელის მოსაზრებები. ერთი საკითხი ცხადია უკავშირდება 39 მულს, მის შინაარს, მის ფარგლებს. ჩვენ ვიცით, რომ 39 მუხლი ყოველთ იმას გვეუბნება, რომ საქართველოს მოქალაქეს აქვს უფლება, რომ დაიკავოს სახელმწიფო თანამდებობა. ამაზე მეც პრაქტიკულად მოკლე არაფერს, პრაქტიკულად არაფერს სხვა არ შეიცავს, სხვა ინფორმაცია იქ ამ კითხვის შესაძლებლობა პირდაპირ ჩანაწერი სწორედ იქ არ ხვდება. სასამართლოს შესაძლებლობაში იყო პირველი საკითხი, რომელიც უნდა გადაიწყვიტა, რაზეც პასუხი უნდა გაეცა სასამართლოს ამ დავის ფარგლებში, მათ შორის გახლავთ ის, რომ რა იგულისხმება ამ ტერმინის მიღმა, რას ნიშნავს სახელმწიფო თანამდებობის პირი, რა შემთხვევაში ჩაითვლება ესა თუ ის ფუნქცია სახელმწიფო თანამდებობა საჯარო ფუნქციად და შესაბამისად რა შემთხვევაში იქნებოდა გაუმართლებელი ამა თუ იმ თანამდებობის პირის უფლებამოსილებებში ჩარევა. მეორე საკითხი, რომელიც ჩემი აზრით ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის და ნაკლები ყურადღება ეთმობა სხვადასხვა საკითხებით არსებობს, უბრალოდ ეს ორი მინდა გამოყო დროის სიმცირიდან გამომდინარე. მეორე საკითხი, რომელსაც ნაკლები ყურადღება ეთმობა შედარებით, გახლავთ 24 მუხთან მიმართება. ანუ გამოხატვის 24 მუხლი არის გამოხატვის და ინფორმაციის თავისუფლება, არამედ ის ასევე მოიცავს გარანტიებს მედიის დამოუკიდებლობისთვის. ერთ-ერთი საკითხი, რომელიც სარჩელში იყო წამოჭრილი და მოსარჩელები დაობდნენ ასევე იმაზე, რომ ესე იგი არამარტო მათი საჯარო ფუნქციის, არამარტო მათი თანამდებობის უფლებამოსილების განხორციელებაში მოხდა გაუმართლებელი ჩარევა, არამედ ამ ჩარევის შედეგად მოხდა მედიის დამოუკიდებლობის საჯარო მაუწყებლის დამოუკიდებლობის ხელყოფა. ამ ნაწილში სარჩელი არ იყო მიღებული არსებით განსახილველად, იყო სხვადასხვა მოსაზრებები, რატომაც არ იყო, ამაზე შევეცდები, თუ დრო გვექნება ვისაუბრო ამ საკითხებზე, ან პასუხი შეიძლება კითხვებზე იქნება, იყო კითხვები იყოს ამ თემას დაკავშირებით. თუმცა არსებობს ასევე განსხვავებული აზრი, რომელიც ალბათ უნდა მაია კოპალეშულმა დააფიქსირა მოსამართლემ ამ საკითხთან დაკავშირებით. მას მიაჩნდა, რომ ეს თავისთავად ის გარემოება, რომ მოხდა სამეურვე საბჭოს წევრების უფლებამოსილების ვადის შეწყვეტა, ავტომატურად გულისხმობდა იმას, რომ ხდებოდა მედიის მაუწყებლის დამოკიდებლობაში ჩარევა და სასამართლოს უნდა მიეღო ამ ნაწილშიც, მიუხედავად იმისა, რომ მაუწყებელი არ იყო ფორმალურადაც დასახელებული როგორც მოსარჩელე.
Rău dau brudu e ca 25 muhs. Ucă da încă trebuie practic să ne ahmat 25 muhlis termini, să facem ceva tam de oba, nici neul iar de gamar te buliare, rogor ta autonomie urșine arsis, cone constituții urite armenii, rați nici neusim astrom, cam ce o temi se tu, rogor gansa zvraus, canonii amatuim tam de oba, ra status mi-a nici ce amatuim tam de oba, deci apoi stuara tam de oba, sageru, să facem ceva tam de oba, mas autonomie urim nici nu oba gacinia constituții smiznevistus. Aș ce să vă amisat, ai sărat că nu am avut rost imas nici neustrom, ar nici neust prostor at imasrom, ola să am zebut am de oba, tanabrat, tanabare nici nu obisari, tan tanabrat are dațuli. Am tam de oba și ceareva, mati regulireba, etner, standards, unde pasul hobdes. Tamu care bule are imazet, tu ra punctia sa asfalt se satuis, sa gerom mohele, ra ruguri are bune ba, ma tu im tanam de obisa. Magalitii sunt ruavi, s-a făcut pe tamul de bispiri, s-a făcut pe Samartle, s-a făcut Damsoli, am avut dros, s-a făcut pe politicul tamul de bispiri, care nu trebuie, ministrii pe robitat, mat Sakmianova și Ceareva, Tsadia Rogan, s-a făcut standarde bice pe stebade, s-a făcut pe lobi Tsarsevus. Cerc de atât frasul ăsta, ciud mețels, mine că a fost universitatea Sakme, s-a făcut ceea ce a Sakme, s-a cartul parlamentului din Audek, mașini mohta, este ca interesul, ca dați cotele va mi-o, tau izrozi, s-a martlom, s-a copșurat de Buda, m-a s-a martlet, tau plăm, s-a lăbis vadam de șețuotas, istorie de imitom, da, imizezitrom, horțel de Buda, reforma, s-a martlom reforma, da, am reformis ședegat, ahalic anonis, am acum de bishanave, romelit, ca s-a zlaudat, bravo, s-a chestrom, cu mohtari, ho. O să mă arăt da, nici nu am, ati calificații, s-a calificat să mă tune, s-a dat gândit negans hobus. Trebuie da, automaturat, tu plămâi să le bișeți cu de mașini s-a marcat cea toală, mi-a fost dat imserman arșia pasa, i se vergut, ai hla, arșia pasa, titon reformis, și ne arsi, misi nișnuloba, misi avgargianoba, man cea toală rom, este automaturat, plămâi să le bișeți cu de-a, vela, mă s-a marcat, spui s-a pus lui zgareșe, și pase vi zgareșe, titolul mă s-a marcat. Titolul meu s-a martle, hoarda așa, raime, da, s-a vorbit cu oare arom, dar ce stau unde obaze, ai es, ar și să am dat Constituția în mod honors. Dar, ca să spun, nu, e nici nu, e norma. Tu mi-ai am și-mi trebuie, și mi-am trebuie, și prostore, da, s-ar ce dacă ne bulicor, o-ți dăm, îți crease, o-ți dăm, te muhtam în marte, da, mi-am trebuie, și asta martul, ar gami, cine ai zori, muhtam, tu mi-ai întizagan, orive muhtam în marte, bine, e gelat, tu mi-ai mogui, ne bit, tu cu e, Orice summit, orice tot cum e celebri, tot cum e celebri, da, s-ați creșit, s-a ce nu e dat scotul de barbă, s-a cam gelat, ne mudam în rebuli. S-a samart la mucoe, scalgam, ca gahoes, ori muhli, tu ai întins agan, o să dăm etre muhli, m-am mui azi restaurat, s-a gero puncții, cone, tanam de obispirebi, na magalitat notariu sebi. Efectiv, da, asta este amas. Chiar vădăm regulile romelic. Nu dar este săcme nevoie să coșuri de vădăs. Să martlom, ma că trebuie să ne trădăm. Săcme cu acțiune. Uzda are, uzda miate. Să ne arăm uzda metrele multe. Uzda miate muhli. Ma văd că las magazinul pentru că am întârziat. Să ați strigat. Am aspect și eu dacă ne bolit. Să săcme trebuie să are uzda metrele multe. Dar regulile bolit. Ha, chiar vădăm bine. Titon săcme se bătăm de obaz. Dar ai gulis cum e bama și, pirul, și ai gulis cum s-a martorit, am concretul și am trăit și, da, i se uchide vertical, mai mi-o rero, este stalul de baveric, neba, misi, și ne-ar fi zis, gansa zvoi baveric, neba, dam uchide volum, hold, canon de bazete, canonismier, canon de baze, piri romelic, s-a martorit, da, adgine rom, tam de obis, piri romelic, canon de gansa zvoi, mă voleu, s-a horțielep, canonis parglep, ștec, canonit fede adgine, s-a horțielep, s-a gero, mizne, Bistvis, da, am să hoare băsăgero interes, aseve, mișis, am să hoare funcții se efectuează din hoțele bistvis, da, strul copilă din hoțele bistvis, să ceroeb să uzda metrele muhli datului, să ceroeb strom, sarge blobdes, im garantie bitor melitari uzda metrele muhli, uzda metrele muhli, are garantie romel de gulsul aram xolot, carcul standarde bist, de criteriu meb, să thamne bist, dacă avem bistvis aramet. Aramid aseve i-au spirit, i-au sabut tebeli, s-a spus, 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 s-a spus,
magram sadgodem nu autqeblis funkcija gakhlavt soret politikuri da komertsiuli interesebisgan damoukidebeli mautqeblobis uzrunvelqopa is aris sajaro dafinansebit sajaro sakutrebis sapuzvoze shekhneli yuridiuli piri da amdenat soret amas ukavshirdeboda anu is iqo zalyan mishnolovani aspekti imistvis rom chven gven marta tu ras tsarmoadgens Samiros Abjos Evris funcția, anu Meurvis funcția, romelic sa samartos ca marte, sa zgodobis dobit ahčulu pir starmu atken sam proces și Samiros Abjo, Garkul Cilat, are gvevlineba garantorat imisa, rom sa zgodobim auțrebeli, mi-am făcut imisa roi Garkul, munați le obari, sa hamse posim, uzrum velhops, mis nebis mihteva, romelic canonitari gatualiste nebuli, kerzot politicuri, de a comerțiului, interese biserica, tamu, că de pe lume auțrebis ca horțiele bazda, amitom, i s-a strulit, dar nici nu lovan, s-a gero funcția. Garda amisa, arana clip, nici nu lovan, i-a fost concretul, i-a fost lovan, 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 i-a და მაჩორის რეფორმის განხორციელების შემდეგაც აქ აქტიურად მონაწილეობდა როგორც პრეზიდენტი თავის დროზე და პარლამენტი შესაბამისად პარლამენტი და პრეზიდენტის მიერ არჩეული დანიშნული პირები აი ამ პროცედურების გათვალისწინებით რასაც ადგილი ჰქონდა ორივე ადრეც და ახლაც ნამდვილად ვერ ჩაითვლებოდნენ 30-ე მუხლის დაცულ ასე ვთქვათ მოაზრებულ სუბიექტებად ეს არ შეიძლება და ყოფილიყო Vreau că erzo, hasiatis, șomiti, urtiertove, romlevic, romlevic, o să dăm etem, ucim, mutau ste voda. Sunt am gare, mă gana piroba, istrom, sa sa martom gana scade, o să dăm etem, ucim, știu, și are corelevanturi. Da, albat, tu ți-ai stau, stau, tu cu arnișam, sa automatul ăla arnișam, sa imastrom, upleam o să le bășe ceare, am acest vadam de upleam o să le bășe scoita, ich ne vodă, da, ușor bolia, n-are constituție, ori, imitom rom, sa cum e glap, o să dăm etem, ucim, tațu, pirtan. Vadis, vadis, mișnoloba, atkma unda, talian didiari, nebismir, ovul tu s-a zvat vada, scansa zvraus canoni, an constituția, deci în ceva și ერთი მნიშვნელოვანი გარემოება გახლავთ ის, რომ კონსტიტუცია არ ადგენდა ცხადია სამეურვეო საბჭოს წევრის პლენარულ ვადას, ის საერთოდ არ იცნობდა, კონსტიტუცია არ იცნობს სამეურვეო საბჭოს წევრს, ესე როგორც საზოგადოებრივ მაუწყებელს. Შესაბამისად, სასამართლომ დაინახა აუცილებლობა, სასამართლომ დაინახა აუცილებლობა იმისა, რომ გარანტირებული ყოფილიყო სამეურვეო საბჭოს საქმიანობის ხელშეუხებლობა, სწორედ იმისთვის, რომ უზრუნველყოფილიყო მაუწყებლის დამოუკიდებელი საქმიანობა, რომელიც 24 მუხლში ამოიკითხა. Ეს უფლება მან დაინახა 24 მუხლში, შესაბამისად იმისთვის, რომ ესე იგი დაესაბუთებინ, აქ საუბარი იყო ბალანსზე, მოპასუხე მათ შორის საუბრობდა იმაზეც, რომ სხვა მხრივ შეუძლებელი იყო ბალანსის ადგენ მიღწევა, საჭირო იყო შემცირება უფლებამოს რაოდენობისა და პროექტური სამეურვეო საბჭოს შექმნა და ამის ერთადერთ მექანიზმად სწორედ უფლებამოსილის ვადამდე შეწყვეტა იყო განხილული და სწორედ აი ამ ამაში რა თქმა უნდა არ დაეთანხმა სასამართლო მოპასუხის პოზიციას, ვინაიდან ეს ამ ასეთი ბალანსის მიღწევა იმისთვის, რომ ეფექტური ყოფილიყო ესე თუ სამეურვეო საბჭო თავისთავად დამოუკიდებელი უწყების დამოკიდებელი ორგანოს უფლებამოსილებაში ჩარევა, მისი ვადამდე უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტა და მედიის დამოუკიდებლობაში ჩარევა საცალმთავრო ეს იყო არაპროპორციული ნაბიჯი. Ალბათ ჯობია, რომ მე აქ გავჩერდე და შეიძლება მივცე კითხვებს, რომ შეიძლება მოსამართლეს რთულად აჩერებენ ხოლმე, აჩერდება კითხვებსაც არ უსვამენ ხოლმე, მაგრამ დღეს გამონაკლისი იქნება. კეთილი, დიდი მადლობა ბატონო კოტე. მე ვისარგებლებ, ასე ვთქვათ, მოდერატორის უფლებამოსილებით პირველ შეკითხვას მე დაგისვამთ და თან გახსნილად გამოაცხადებ თქვენთან შეკითხვების დასმის ნაწილსაც. ჩემი შეკითხვა ესეთი იქნება, ხომ არ გვაძლევს
მიღებული გადაწყვეტილება პერსპექტივაში საშუალებას და ხომარცვლის სასამართლოს მიდგომას მოხელის ესე ვთქვათ სახელმწიფო თანამდებობის გაგებასთან მიმართებაში, იმიტომ რომ ჩვენ ვინც ამ სფეროში მუშაობთ ადამიანები, ვქონია დისკუსია და ვქონია განცდა რომ ვთქვათ ნათაძის საქმე, რომელიც მოგეხსენებათ, რომელიც შეხებოდა უნივერსიტეტის სამეურვეო საბჭოს დაშლას თავის დროზე, მართალია მუხლები განსხვავებულად იყო დაყენებული თავად სასაჩელო მოთხოვნაში და სამართლებრივი მოითხოვს ესეც აღინიშნოს, მაგრამ სასამართლომ გამართებულად მიიჩნია სწორედ რეფორმირების მოტივით. Საუბარი იყო პრეზიდენტის ბრძანებულებაზე, როგორც სწორად მახსოვს. აი ამასთან დაკავშირებით თქვენი მოსაზრება როგორი იქნება? ალბათ ამ გადაწყვეტილებას მიიღებს უმეტეს ეს განცდა შესაძლებელია თქვენს პირადად ჰქონდათ და ალბათ პასუხიც იქნება. დიდი მადლობა და შემდგომ როგორი ავიც როგორ თქვენთვის მისაღებით ხوار ჯობია რომ ყველა დასვათ კითხვა და შემდგომ ერთიანად უპასუხოთ და უფრო მე მგონი ეს იქნება მისაღები. შეკითხვები ვისაც აგაქვთ, ბატონ დავით აქვს მიკროფონი, მე მგონი უნდა გქონდეს. ბრძანდებით ბატონ დავით. აი, ინებეთ და სინქრონული თარგმნისთვისაც. რო ჩავრთოთ თუ არ არის ჩართული. მე მე თარჯიმანს არ ესმის. საინტერესო იყო თქვენი მოხსენება ბატონ დავითის მოხსენებად. მე მინდა თქვენ ერთ საკითხთან დაკავშირებით შეკითხოთ, ქონია თუ რა შემთხვევა მიიღოთ საკონსულო სამართლოს ესეთი საქმის განხილვაში და აწყვეტილების მიღებაში, სადაც სისხლის სამართლებრივი საკითხებიც ფიგურირებთ. არის ეს შემთხვევა, როცა სისხლის სამართლებრივი საკითხების ფიგურებს მაგალითად იყო კანონის უკუძალის შესახებ გადაწყვეტილება საკონსულო სამართლოსზე, ჩემი გამოყენებაც იყო იმ გადაწყვეტილებას. მე ჩემი მე ბოდიშ მოიხდი კადენერებისთვის რომ ასეთ საკითხებს ვჯერობ, რომელიც და დახლოს არ არის სფეროსთან, მაგრამ და არც ის მომადამინებს არ ეკუთვნის, რომელიც ტელევიზიაში ყოველთვის გამოდიან და ყველანაირ საკითხზე აზრს გამოთქვამენ თავის კომპეტენტურ მოსაზრებებს, წყალებში ეს კომპეტენტური მოსაზრება მიუხედავად რაც არ მეხეობოდეს საკითხი. მე მაინტერესებს ერთი რამ, რომ ჩემი სისხლის სამართლის კუთხით მაინტერესებს თუ მაგალითად ამ სამეთორღო საბჭოს წევრი თავის უფლებამოსილებას გამოიყენებდა უკანონოდ თავისი პირადი ინტერესებისთვის ან სხვისთვის სასარგებლოდ და იმოქმედებდა სამსახური მოთხოვნათა საწინააღმდეგოდ, ამ შემთხვევაში იგი დადგებოდა თუ არა მისი პასუხისმგებლობის საკითხი საქართველოს სამართლის კოდექსის 332 მუხლით და ჩაითვლებოდა თუ არა თქვენი აზრით ასეთი თანამდებობის პირი მოხელესთან გათანაბრებულ პირად მაინც. იმიტომ რომ ეს მუხლი ეხება, როგორც მე აღვნიშნე, როგორც მოხელეს, პირდაპირ საჯარო სამსახურის კანონში მითითებულ მოხელეს, ასევე მოხელესთან გათანაბრებულ პირებს. მე პირად ასე მგონია, ასე მიმაჩნია, რომ თუ მათი შესაძლებელი იქნებოდა ამ კონტექსში გახილო ამ ადამიანის ამ მათი თანამდებობისა და ეს შესაძლებელი იქნებოდა ასეთ შემთხვევაში მათი პასუხისმგებლობაში მიცემა სისამართლის წესით 32 მუხლით ან სხვა ან თავით გათვალისწინებული სხვა მუხლებით თამის აღებისთვის საჩუქრის უკანონო საჩუქრის მიღებისთვის, მაშინ მე ვფიქრობ, რომ ამ შემთხვევაში საკონსულო სამართლის გადაწყვეტილება მართებულია. და კიდევ ერთი საკითხი, არა საკითხი არა, უბრალოდ მე ამაზე მინდოდა აღმენიშნა და თქვენი საინტერესო გადაწყვეტილება, თქო და უღალ საინტერესო გადაწყვეტილება საკონსულო სამართლის თქვენი მონაწილეობით და თქვენ აქ ახსენეთ წინა საკონსულო სამართლის წინა გადაწყვეტილება, რომელსაც წინა რეფორმას დაკავშირებით მოსამართლის საქმეს ეხებოდა, საბედნიეროდ თქვენ გადაურჩით თქვენ შემადგენლობას სამართლისე იმ ხვედრს, რასაც ვერ გადაურჩა მაშინდელი საკონსულო სამართლის შემადგენლობა, რომელთა ფიტულები დაწვეს საჯაროდ რუსთაველის პროსპექტზე ამ გადაწყვეტილებისათვის. დიდი მადლობა საკითხთან დაკავშირებით, როგორც სამართლის კუთხიდან, როგორც დიდი მადლობა ბატონ დავით შეკითხვისათვის. ქალბატონ ჩიორა თაქთაქიშვილს სურდა შეკითხვის დასმა. ძალიან დიდი მადლობა. ჩემი კითხვა შეეხება შემდეგს. თქვენ ბრძანეთ, რომ მნიშვნელოვანი იყო 24 მუხლის პოტენციური დარღვევის და აი ამ სიკეთის შელახვის
pact is arsebuba, imistuis rom, tkuen, shem, gomshi, dar sunt nebuligau, tot sunt metchremuhlis, dar govar, dar govar, sa kit hunde goșe. Tu, șeleba mestora, dar gavige, ce mi kit hunde gomare, shem dekshi. Im shem tkuevași, tu ki am situația și tkuen verga huidodit, constituții tatsuli, erti, congratuli siketis. Am shem tkuevași, gamohatu stavi suplebis, suplebis, potențiur, dar govaze. Ise იქნებოდა თუ არა განსახილველი და დღის წესრიგში 19 მოხლის დარღვევა თუ აქ შეწყდებოდა მსჯელობა თუ თუ კი ეს არ დადასტურდებოდა მაშინ 23 მოხლზე ანუ შრომითი უფლების დარღვევაზე იქნებოდა მსჯელობა და დავივიწყებდით 23 მოხს როგორც სახელმწიფო თანამდებობის და მასზე ხელმისაწვდომის უფლებას ანუ მაინტერესებს რამდენად და რა შემთხვევებში არის მნიშვნელოვანი იმის მტკიცება რომ იყოს კონსტიტუციით დაცული რომელიმე სხვა სიკეთეც დარღვეული თუ და მხოლოდ მხოლოდ ის ფაქტი რომ კონკრეტულ პირს არ ეძლევა საკუთარი უფლებამოსილების განხორციელების შესაძლებლობა შეიძლება გახდეს ნორმის არაკონსტიტუციურობის დამადასტურებელი დიდი მადლობა კიდევ თუ გვაქვს შეკითხვები კეთილი. Სამი შეკითხვა, რომელიც მეფიქრობს ასე ისე მოკლე პასუხებს საჭიროებს. მეოთხე შეკითხვა თქვენი გადასაწყვეტია, უპასუხებ თუ არა, რომელიც ბატონ დავითის მეორე შეკითხვა იყო ფაქტობრივად. ძალიან დიდი მადლობა საინტერესო შეკითხვებისთვის. Არც ველოდი ნაკლებად ძაფრი და საინტერესო კითხვებს. Პირველი დავიწყებ ალბათ ანდერობით მიუყვები თქვენ ახსენეთ მაიანათაძის გადაწყვეტილება და იყო თუ არა განსხვავებული მიდგომა ჩამოყალიბდა თუ არა განსხვავებული მიდგომა სასამართლო ამ საქმეზე. Თქვენ თავად აღნიშნეთ რომ რამდენიმე მნიშვნელოვანი განსხვავება არსებობს ამ საქმეს შორის, მათ შორის ერთ-ერთი გახლავთ ის რომ იმ საქმეში 23 მუხლი საათი არ იყო დაყენებული, იქ საუბარი იყო 23 მუხლზე, სწორედ ამ სეგმენტში სასამართლომ თქვა რომ ამ ასპექტში სასამართლომ თქვა რომ სამეურვეო საბჭოს წევრობა, საქმიანობა არ წარმოადგენს შრომით საქმიანობას და ამდენად ვერ დაინახა ის 23 მუხლის პარაგრაფში და ამ ხრივ მე ვფიქრობ რომ სრული თანხვედრა არის სასამართლოს გადაწყვეტილებასა და ბოლო გადაწყვეტილებას შორის რომელიც ახლა საუბრობთ. Რა შეეხება რეფორმას, მე გამიჭირდება ახლა პარალელების გავლება, ალბათ არ იქნება ეს სწორი ამ ფორმატში მათ შორის, რომ გავავლოთ პარალელი და ვთქვათ, რომ ის რეფორმა, ან იმ რეფორმის ფარგლებში, რომელიც მაშინ განხორციელდა, უმაღლეს სასამართლოს მიმართებით, გამართლებული იყო, ან სასამართლო გამართლებდა ასეთ ჩარევას 24-25, დაინახავდა თუ არა ჯერ ერთი 24 მუხლით დაცულ სუბიექტ პირად. Პირველი სამეურვეო საბჭოს წევრს უმაღლესი დაწესებულების საგანმანათლებლო დაწესებულების ეს ყველაფერი დამოკიდებული იქნებოდა იმაზე თუ რა ფუნქციას ასრულებდა როგორ შეფასდებოდა ის ფუნქციები რომლებიც ჰქონდათ სამეურვეო საბჭოს წევრებს გარდა ამისა როგორი იყო მათი დანიშნვის წესი და ასე შემდეგ განთავისუფლების წესი და მრავალი სხვა ასპექტი იქნებოდა ხელობაში მისაღები და ასევე რამდენად იყო რამდენად დაასაბუთებდა მოპასუხე ამ შემთხვევაში პარლამენტი საქართველოს პარლამენტი ამ რეფორმის განხორციელების საჭიროებას. Სხვაობა ალბათ ისიც არის რომ მოცემულ შემთხვევაში მოპასუხე არ მსჯელობდა იმაზე რომ მოქმედი სამეურვეო საბჭო საჭიროებდა რეფორმირებას. Რომ ის აბსოლუტ რეფორმას საჭიროებდა ზოგადად იმიტომ რომ ყოფილიყო უკეთესი საბჭო, მაგრამ აქ არის ყო მსჯელობა იმაზე რომ საბჭო რომელიც მოქმედებდა კანონის ამოქმედების მომენტისთვის რომ ეს საბჭო იყო ვერასრულებდა იმ უფლებამოსილებას რომელიც მას უნდა შეესრულებინა სათანადო და ამითი საფრთხეს უქმნიდა თქვათ 24 მუხლით დაცულ სიკეთეს მათ შორის საზოგადოებრივი აუწყებლის ეფექტურ საქმიანობას. Მე ამას არ ვამბობ როგორც ნაკლ პოზიციისა საქართველოს პარლამენტის ეს არ ნიშნავს არც იმას რომ ესე რომ ემტკიცებინა რომ სასამართლო სხვა გადაწყვეტილებას მიიღებდა უბრალოდ ეს არ ყოფილა შეფასების საგანი და მე ვფიქრობ რომ ამას აქვს გადამწყვეტი მნიშვნელობა როცა ვლაპარაკობთ ცხადია რომ არც მოსამართლე არ არის დაცული აბსოლუტურად მისი უფლებამოსილების ვადა მის საქმიანობაში ჩაურევლობა არ არის დაცული
absolut srulat charevisagan. Sxadia, rodesats is vera srulebs upleomoslebas ise rogorc manda sheasrulos, svadasva mizebs gamo, imitoro is ara efektori ari, imitoro ik korrupciuli problemebi ari, pravali sva sheileba igos, uprot magalitebi igon akhsenebi korrupciasan matchoris samro sabchostan mimartebit. Ratkma unda aset chemtkhovebshi chareva sheileba igos gamartlebuli, on sxadia ro is individualu gadatsotlebebi unda igos miregebuli aset chemtkhovebshi. Amito mev picro pro aris bevis khaoba da me arm gonia rom sasamartlo amkhrev gadauqvia praktikas pirikit mev picro pro praktika amkhrev ganvitarda daqnobit imaze daepuzna uqve arsebul praktikasats ra chexeba meore kitkhvas didi madloba bodon david tken ert-erti kitkva ukavshirdeboda pasxozgeobobas ets khasamgel pasxozgeobobas da me მე ფიქრობ, თქვენც იზიარებთ ამ მოსაზრებას, რომ ცხადია, მათ შეიძლება დაეკისრათ პასუხისგებლობა. მე ვფიქრობ, რომ ისე როგორც სასამართლო პროცესის დროს. ხო, უკუძალაც ახსენეთ, ხო, უკუძალაც საქმე ახსენეთ, დიახ, მე ვიღებდი მონაწილეობას და ასევე გავიცანეთ თქვენს მოსაზრებებსაც და მაშინაც ჩვენი ინტერესი იყო და ჩვენი სურვილი, სასამართლოს სურვილი იყო, რომ მაქსიმალურად მეტი მოსაზრებები მოგვესმინა ამ გადაწყვეტილებასთან აკავშირებით. აცხადებთ თქვენ გახსოვთ, რომ არის იქ ბევრი განსხვავებული აზრი არის. საერთოდ, ხო, საერთოდ 4 მოსამართლიდან 3-მა განსხვავებული აზრი და რაც თავისთავად ცოტა გაუგებარს ხდიდა რა გადაწყვეტა სასამართლომ საბოლოო ჯამში, ბევრისთვის, არა ჩემთვის, მაგრამ ბევრმა ეს გადაწყვეტა. Motivația e cu ce mi-am spus eu. Nu, nu, ხო, სხვა წერის ბევრი რაღაც სასამართლოს მიდგომები მათ შორის ამ საკითხთან მიმართებითაც თანდათანობით იცვლება, მაშინ სასამართლოს მიდგომა მათ შორის იყო ისეთი, რომ სასამართლოს ნორმის გამოყენების პრაქტიკას უფრო შედარებით უფრო ნაკლებ ყურადღებას აქცევდა. საკუთარ სასამართლოს მიაჩნდა, რომ თუ ესა თუ ისადაო ნორმა კონსტიტუციური განმარტების რესურსს იძლევა, გააჩნია, მაშინ ის უნდა იყოს ასეთად განმარტებული და სწორედ ეს მიდგომა გამოიყენა ამ საქმეზე მათ შორის ერთ-ერთ განსხვავებულ აზრში, აზრებში მოსამართლეებმა, რომ რესურსი გააჩნა ამ ნორმას კონსტიტუციური განმარტებისა და შესაბამისად ასეთად ასე უნდა ყოფილიყო ის გამოყენებული. Და ასე იყო მიჩნეული, რომ ეს საკმარისი იქნებოდა პრობლემის გადასაწყვეტა. Და ასეც უნდა იყოს წესი და რიგით, მაგრამ თანდათანობით სასამართლო ცხადია, რომ არ მოქმედებს ვაკუუმში, ის ცდილობს, რომ დაუახლოვდეს რეალურ პრობლემებს და შესაბამისად ხედველობაში უფრო და უფრო იღებს და ვიტყოდი, რომ იღებს როგორც მოცემულობას უკვე აი ამ ეტაპზე სასამართლო პრაქტიკას, ნორმის გამოყენების პრაქტიკას. Da, tu normis gamoqeneba, miuxedat imisa ro norma sheileba konstitutsiurat ikitxebodes, tu normis gamoqeneba ari sheitsavs arakonstitutsiur, vskot shinars, arakonstitutsiur shinarsi sheidzina uprostoret gamoqenebis praktikis shedegat, mashin soret ai am shinarsit igebs gansakhiloda da am shinarze mzhjelobs, rats me vpikrop ro prostori da efektori midgoma ari chveni realobistvis gansakutrebit. Ჩეხება საკითხს, ხო, რომ გაგვიმართლა და არ ვიყავით მასშტაბის სამართლოს წევრები, თუმცა იქ ზოგადად შეიძლება ითქვას, რომ თავისთავად თემა იყო არაერთ მნიშვნელოვანი, საჭიროებდა თუ არა სასამართლო სისტემა იმ დროს რეფორმირებას, რამდენად სწორი იყო ეს თუ ის გამოყენებული ფორმები სასამართლო რეფორმისთვის, ეს ცალკე საკითხი არის, თუმცა მე არ ვიცი, რამდენად შეგვიძლია გავაიგივოთ. Могли рагацев шефасების гараჟში დავტოვებ თუნებას მომცემთ დაგვაყოფილდები იმითი რომ ასაკმა ესე იგი არ მომისწრო იმ დროს და არ ვიყავი არჩეული ხო ხო თუმცა ჩემ დამოკიდებულება შეიძლება ამ ეტაპზე ჩემთვის დავიტოვო ამ გადაწყვეტილებასთან და ზოგადად ამ იმ პროცესებთან დაკავშირებით არ ვიცი რამდენად გიპასუხეთ ის სამართლებრივ პასუხისგებლობას დაკავშირებით ჩვენი მოსაზრება მე მგონი სასამართლო გადაწყვეტილება ამაზე მიუნიშნებს გარკვეულწილად რომ თუ სამეურვე საბჭო მოქმედი ან მისი რომელიმე წევრი არ ასრულებს უფლებამოსილების სათანადოდ რა თქმა უნდა ამან შეიძლება გამოიწვიოს შესაბამ კანონდადგენილი პასუხისგებლობა შეიძლება იყოს ეს სამართლებრივი რაღაც შემთხვევებში შეიძლება იყოს ადამიანის შეწყვეტი საფუძველი შეიძლება იყოს იმ მოქმედებების ერთ კოალიციურ სტრუქტურაში და მე მესმის რასაც
მოვიდა მე და რა თქმა უნდა მე და რა თქმა უნდა ეს საინტერესო საკითხი არის ძალიან ხო მე დაგეთახ არ შეუფასებია ესე და ისე სასამართლოს ეს საკითხი არ ვიცი იქნება თუ არა ოდესმე შეფასების საგანი იმედია რომ არა და არავის დააკავებენ ამ ასეთი ქმედების გამო არც ერთ სამეცნიერო შესაძლებელია ის რომ არის მის თარგმანში შესაძლებელია მაგრამ ხო სავარაუდოდ მე ახლოს ვარ ხო თქვენს მოსაზრებასთან უფრო მაგრამ ცხადია ეს არ არის სასამართლოს პოზიცია ან აჭრის არ ჩემი საბოლოო პოზიცია სანამ არ იქნებოდა ეს საკითხი შეფასებული სათანადოდ ხო 24 მუხთან დაკავშირებით იყო დასმული კითხვა ქალბანჩი ორამ დასვა კითხვა 29 მუხლის 29 მუხლის დაცულ სუბიექტება დავინახავდით თუ არა რომ არ სამეორო საბჭო ეს კონკრეტული სამეორო საბჭო იყო და არის საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეორო საბჭო გამომდინარე აქედან ის ფუნქცია რომ ის საზოგადოებრივი მაუწყებლის ბუნებიდან ასევე სამეორო საბჭოს წევრების ფუნქციიდან გამომდინარე სასამართლომ დაინახა ეს ორგანული კავშირი და დაინახა რომ ეს ადამიანები ანუ მეურვეები ახორციელებენ საჯარო ფუნქციას სწორედ ამ ბმის შედეგად თუ გნებავთ რომ არ ყოფილიყო საუწყებელი ნუ ჩემს ხა რთულად წარმოვიდგენია რა ტიპის სამეურვეო საბჭო შეიძლება იყოს ლაპარაკი არ ვიცი შეიძლება იყოს თქვა ეროვნული ბანკის სამეთოყოლო საბჭო ალბათ ხა წინასწარ ესე ვთქვი არ უსწრებ მოვლენებს წინ მაგრამ შესაძლოა რომ იგივე სტანდარტი გამოიყენები და ალბათ ასეც მოიქცეოდა იქაც დაინახავდა საჯარო ფუნქციის შემსრულებლად ამ პირებს კონსტიტუციური მიზნების საკონსტიტუციო 29 მუხლის მიზნებისთვის და ეს ამ შემთხვევაში კავშირი ცხადია არ იქნებოდა 29 მუხთან იქნებოდა მხოლოდ ცალკე აღებულ ესე ვთქვი საჯარო მოხელესთან მის უფლებამოსილებასთან არ ყოფილიყო განთავისუფლებული თანამდებობიდან რაც შეეხება უბრალოდ საზოგადოებრივი მაუწყებლის ის რომ ეს იყო საზოგადოებრივი მაუწყებელი და ამით რომ იყოს რომ კავშირი გარკვეული კავშირი 29 მუხთან ამან განაპირობა დამატებითი ასე ვთქვით სიმყარე პოზიციის ან არ ვიცი სასამართლო უფრო დაჯერებული იყო თვით დაჯერებული იყო თან დარწმუნებული იყო საკუთარ პოზიციაში განსაკუთრებით როცა საქმე ეხებოდა ვადას და ვადამდე უფლებამოსილების შეწყვეტას ვინაიდან ვადას აქვს ძალიან დიდი მნიშვნელობა, ცხადია. ეს არის გარკვეული გარანტია უფლებამოსილების დამოუკიდებელი საქმიანობისა, ნებისმიერი თანამდებობის პირისთვის, რომელიც განსაზღვრული ვადით ინიშნება. და ამ შემთხვევაში ეს იყო ძალიან დიდი ამას ქონდა დიდი წონა მიანიჭა, თქო, ხო, სასამართლომ ამ გარემოებას, რომ საქმე ქონდა სამეურვეო საბჭოს წევრთან, რომელიც გარკვეული ვადის ფარგლებში იყო გარანტია უნდა ყოფილიყო გარანტირებული თავის საქმიანობაში არ უნდა მოხდარიყო გაუმართლებელი ჩარევა მის საქმიანობაში რითიც ის უკეთ დაიცავდა საზოგადოებრივი მაუწყებლის დამოუკიდებლობას მის ეფექტურ საქმიანობას გარდა ამისა ხა სასამართლომ ეს მაგალითებით მოიყვანა თავისთავად გაუმჯობესება პროცედურების ან გაუმჯობესება დანიშნვის წესის ან თუნდაც ეფექტურობის გაზრდა ყოველთვის ალბათ ვერ იქნება თავისთავად გამართლება იმისა რომ მოხდეს უფლებამოსილების ადამიანზე შეწყვეტა თუნდაც იმიტომ რომ ასეთი ცვლილება შეიძლება მოხდეს მომავალში საკმაოდ გარკვეული დროის განმავლობაში ხშირად შეიძლება უახლოეს პერიოდში კანონმდებლობა კვლავ განახორციელოს რეფორმა მათ შორის სამეურვეო საბჭოსთან მიმართები და კიდევ გააუმჯობესოს სამეურვეო საბჭოს დანიშნვის დაკომპლექტების წესი ან ამაღლოს საკვალიფიკაციო მოთხოვნები ეს ალბათ მე გადაწყვეტილება გამომდინარე თავისთავად არ ნიშნავდეს ავტომატურად იმას რომ მოქმედი დღეს არჩეული სამეურვეო საბჭოს უფლებამოსილებები უნდა შეწყდეს ასეთი კანონის ამოქმედების შედეგად ასეთი ახალი პროცედურების ან ახალი გაუმჯობესებული წესის დადგენის შედეგად ასეთივე წარმატებით შეიძლება ყოველ პითქოს რომ ნებისმიერი საჯარო მოხელე რომელიც დაცული არის გარკვეული ვადის განმავლობაში მის საქმიანობა არის დაცული იქნება ეს მოსამართლეები მეორებს ახალ დამცველი ან ნებისმიერი სხვა საჯარო მოხელე შეიძლება განთავისუფლდეს მარტო იმიტომ რომ ჩვენ შევიმუშავებთ ახალ უკეთეს წესს რომელიც იმისთვის რომ მოხდეს უფლებამოსილების ადამიანის შეწყვეტა სასამართლომ რაც განაცხადა ამ შემთხვევაში აუცილებელია რომ მოპასუხეს ამ შემთხვევაში დაესაბუთებინა რომ როგორც მინიმუმ ერთ-ერთი მაგალითი რაც მოყანილი იყო როგორც მინიმუმ დაესაბუთებინა რომ მოქმედი წესი რომლითაც მოხდა დაკომპლექტება აი ეს წესი არ უზრუნველყოფდა
იმ ლეგიტიმურ მიზნებს, რითაც შეიქმნა სამართლო, ის წესი იყო თავისთავად ხარვეზიანი, არაკონსტიტუციური, არ შესაბამებოდა მინიმალურ სტანდარტებს, რომელიც მას, რომელიც გაამართლებდა უკვე არჩეული საბჭოს წევრების დათხოვას და ასეთი არგუმენტები არც იყო მოყანილი და ძალთ რთულიც იქნებოდა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, რომ საზოგადოებრივი მაუწყებლის სხვადასხვა ქვეყნების საზოგადოებრივი მაუწყებლის სამეურვეო საბჭოს წევრები დანიშნვის წესი არის მაგრამ განსხვავებული, ზოგან უფრო აქტიურად მონაწილეობის ხოთ, ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება მიიღო თუ არ ვცდები მარტის თვეში ამ აწლის გერმანიის საკუთარ სამართლომ სწორედ სამეურვეო საბჭოს წევრების დაკომპლექტების ტესტთან მიმართებით იქ არა კონსტიტუციურად ჩაითვალა ნორმა იმდენად რამდენადაც ბალანსი CDF-ს ახებოდა თუ არ ვცდები ბალანსი იმ წევრებს შორის რომლებიც დანიშნულები იყვნენ სახელმწიფოს მიერ პირდაპირ სახელმწიფოს წარმომადგენლები იყვნენ და დანარჩენ წევრებს შორის იყო ასე ვთქვათ არის დისბალანსი იყო დიდი გავლენის მოხდენა შეეძლოთ ამ სახელმწიფოს წარმომადგენლებს სამეურვეო საბჭოს საქმიანობაზე და ამდენად ეს არაკმაყოფილებდა აი მინიმალური სტანდარტი დაადგინა 1/13 მაინც უნდა ყოფილიყო არ უმეტეს 1/13-ზე უნდა ყოფილიყო სახელმწიფოს მონაწილეობა ასეთი ტიპის საქმიანობაში ასე რომ წესები არის განსხვავებული და ამის მტკიცებად შეიძლება რთული ყოფილიყო სახელმწიფოსთვის რომ რომელიღაც ერთი წესი რომელიც არსებობდა იმ მომენტისთვის იყო ცალსახად პრობლემური დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ბატონო კონსტანტინე ეხლა ვთხოვ ბატონ ბესოლოლაძეს საკუთარი პოზიციის თქვენ აირჩიეთ თქვენზე არჩევანი წარმოსადგენად და შემდგომ ბატონი ბესოს მოხსენების შემდგომ მაგიდასთან მოვიწვევ დამატებით პირველ ორ მოხსენებელსაც და გადავალთ დისკუსიის ფორმატში ისმით დიდი მადლობა მოგესალმებით პირველ რიგში დიდი მადლობა მოწვევისათვის და ორგანიზატორებს და ამ საინტერესო დისკუსიის გამართვისთვის მე ვიცნობ ამ გადაწყვეტილებას კიდევ ერთხელ გადავხედე, ნუ მინდა გითხრათ თავიდანვე რომ ძალიან რთულია რაიმე შენიშვნის გამოთქვა, ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება, ამიტომ დავიწყებ კომპლიმენტები და შემდეგ გამოთქვა რამოდენიმე მოსაზრებას და სხვადასხვა არა მხოლოდ ამ კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, არამედ იმ პრობლემებთან დაკავშირებითაც რომელიც ამ საქმედან გამომდინარე გამიჩნდა, რომელიც აქვს ზოგადად მართსაჯულებას. პირველ რიგში კომპლიმენტი იმას ვთქვამ, რომ საკონსტიტუციო სასამართლო აგრძელებს იმ ტრადიციას, როდესაც სენსიტიური პოლიტიკური საკითხების გადაწყვეტის დროს საკონსტიტუციო სასამართლო რჩება, ასე ვთქვათ, ნეიტრალური და ეყრდნობა ხოლმე ობიექტურ საფუძვლებს, ხოლმე სამართლებრივ საფუძვლებს და ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი. მეორე და ჩემი აზრით ამ მიმართებით საკონსტიტუციო სასამართლო არის ნათელი წერტილი ქართულ მართსაჯულებაში ეს გახლავთ ის რომ საკონსტიტუციო სასამართლო ყოველთვის ცდილობს ხარეების მიერ მოყვანილი არგუმენტების ყველა არგუმენტის აბსოლუტურად განხილვასა და შეფასებას რაც კიდევ ერთხელ ვიტყვი, გამონაკლისი არის დღევანდელ მართსაჯულებაში, ხშირად ხვდებით სასამართლოს ისეთ გადაწყვეტილებებს, როდესაც უბრალოდ სასამართლო აიგნორირებს ამა თუ იმ არგუმენტს, რომელიც მოყვანილია მხარის მიერ და ამით არღვევს სამართლიანი სასამართლოს უფლებას და აგრეთვე ღირსებას, რადგანაც მხარეს განიხილავს არა როგორც სუბიექტს და მონაწილეს პროცესსა, არამედ როგორც ობიექტს, ამით ირღვევა ეს ცნობილი ობიექტის ფორმულა. ეს რა შეეხებოდა ზოგად საკითხებს, ასე ვთქვათ, კიდევ ერთ ზოგად საკითხი, არც ერთი რეფორმა არ უნდა ხორციელდებოდეს ადამიანის უფლებების დარღვის ხარჯზე და ეს რეფორმა, რომელიც თუ განხორციელდება ამ ვთქვათ კონსტიტუციის ძირითადი მოთხოვნების დარღვევით, რა თქმა უნდა, გაწირული გახლავთ წარმომადგენლობისათვის, აქედან გამომდინარე, ჩემთვის ცოტა არ იყოს გაუგებარია გარკვეული ციფრები თამაში, თქვათ და იმის თქმა, რომ აი როგორ უნდა დაგვებალანსები და რამდენი უნდა ყოფილიყო მაშინ წევრი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და აი ამ კუთხით საკონსტიტუციო სასამართლოს პრინციპულ მიდგომას აქვს ძალიან კარგი პრევენციული მნიშვნელობა მომავლისათვის, რა და კანონმდებელმა მომავალში
Ast cu at rodesa cei mușave, zgargol canon proiect, zaram colot sam euro sau ce ostan dacă avșirevi, dar am colot sas gode prima mutscă vălta dacă avșirevi, dar am ved. S-o gadat, ne bi smeris pe roșii, să radcom da, da, pic treba, mi stau bazaru, e scamon proiect, e scamon rișele, bogato sa constituțiu sa samato, želovi sa ganita, sa constituțiu sa samato, da, e cer, principul mo sa zreba sa am tema asta dacă avșirevi. Ძალიან საინტერესო თემა არის კონსტიტუციური ტერმინების ასე თქვა განმარტების თემა და ჩემი აზრით სამსებით მართებული გახდა საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ სახელმწიფო თანამდებობის ფართოდ განმარტება ამ კონსტიტუციაში ჩვენ ხვდებით ტერმინებს რომელიც ასევე შეიძლება იყოს განმარტებული კანონმდებლობაში მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლო ამ ტერმინების განმარტებისას არ უნდა ამოვიდეს ძალიან ფრთხილად უნდა მიუდგეს იმ საკითხს რომ Bătrâna tunda mi-a udat. Sam s-a gătit dar unde am avut de să cam de vloba și moțe moli galma te vede. N-ai avut măcar de driseba. Cum es samucala cu codex și schwagora taris galma te vede, schwagori aris is galma te vede, romani ce mă cutavaza sa constituția sa sa martor. Tu ce driseba, galma te vede, samucala cu codex și dan galma din era mașină. Cam o distrom, da, e carge, bai, uzan mazari, pase ulova, rațau să საქართველოს კონსტიტუციის მე-17 მუხლის მე-17 მუხლს ზოგადად განსაკუთრებით მის პირველ პუნქტს აქედან გამომდინარე რა თქმა უნდა იგივე შეიძლება ვთქვათ ტერმინის სახელმწიფო თანამდებობის განმარტებაზე ამ შემთხვევაში ჩვენ არ უნდა ამოვიდეთ არც სისხლის სამართლის კოდექსიდან არ უნდა ამოვიდეთ არც საჯარო სამსახურის შესახებ კანონიდან ჩვენ უნდა გამოვიდეთ იმ განმარტებიდან როგორ შეიძლება დავინახოთ ძირითადი უფლებების სფეროში სახელმწიფო. ამ თვალსაზრისით ჩემი აზრით ძალიან საინტერესოა მე-17 მუხლის მეორე წინადადებაში სახელმწიფოს ამ ტერმინის განმარტება, იქ არის საუბარი სახელმწიფოზე როგორც ძირითადი უფლებებით ბოჭის სუბიექტზე. ამ შემთხვევაში სახელმწიფოს ქვეშ არ მოიაზრება მხოლოდ და მხოლოდ სახელმწიფო ორგანოები, აქ მოიაზრება ნებისმიერი სუბიექტი, რომელიც ახორციელებს საჯარო უფლებამოსილებებს, ეს იქნება საჯარო სამართლის იურიდიული პირითო. Ეს იქნება თუნდაც კერძო სამართლის იურიდიული პირი, რომელსაც დელეგირებული აქვს ამა თუ იმ საჯარო უფლებამოსილების განხორციელება. დიახ, შემდეგი თემა, რაც მე მოხვდა თვალში, ჯერ დადებითი მხრივ მინდა შევაფასო ის, რომ საკონსტიტუციო სასამართლო წამოწია ნდობის დაცვის პრინციპის მნიშვნელობა. Ეს არის მართლა ძალიან მნიშვნელოვანი პრინციპი, ეს წარმოადგენს თავის მხრივ სამართლებრივი უსაფრთხოების პრინციპის ელემენტს და სამართლებრივი უსაფრთხოება მოიხსენება სამართლების სახელმწიფოში ერთ-ერთი წამყვანი თემა გახლავთ, მაგრამ აქ მექნებოდა ერთი მოსაზრება საკონსტიტუციო სასამართლო ასე ვთქვათ ანვითარებს საუბრობს ნდობის დაცვის პრინციპის მნიშვნელობაზე, მაგრამ საბოლოო ჯამში ასე ვთქვათ როდესაც უკვე საუბარი არის თუ რას არღვევს ეს ნორმა, უკვე ეს თემა აღარ ფიგურირებს. ის რომ ეს სადავო ნორმა არღვევს ამასთანავე ნდობის დაცვის პრინციპს. Რა შეეხება 29 მუხლისა და 29 მუხლის ურთიერთმიმართებას პრინციპში, კაცმა რომ თქვას 29 მუხლი საერთოდ რომ არ ყოფილიყო კონსტიტუციაში და შემოეტანა სარჩელი მოსარჩელეებს 29 მუხლთან მიმართებაში, 29 მუხლი ისე აქვს განმარტებული საკონსტიტუციო სასამართლოს, რომ ეს ის იცავს ადამიანს არამხოლოდ თქვათ იძულებით შრომისაგან, არამედ თვითნებური გათავისუფლებისაგან და ამ შემთხვევაშიც რა თქმა უნდა საჩელი ჩემი აზრით უნდა დაგმაყოფილებულიყო. Მაგრამ პრინციპში მე ვეთანხმები იმ გამიჯვნას, რაც გააკეთა საკონსტიტუციო სასამართლო მეტი ხრი 29 მუხსა და მეორე ხრი 29 მუხს შორის, მაგრამ აი როგორ უნდა მოიქცეთ, თქვათ თუ მომავალში კვლავ შემოვა საჩელი, თქვათ რომელიც თავისი არსით იმ სუბიექტების მიერ, რომლებზედაც ვრცელდება ეს 29 მუხლი და ეს სასაჩელო მოთხოვნა იქნება დაყენებული 29 მუხლთან მიმართებაში. აი, მაგ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს საკონსტიტუციო სასამართლო, ეს ძალიან საინტერესო თემაა და ეს უკავშირდება საკონსტიტუციო სასამართლოს სასაჩელო მოთხოვნით ბოჭვის თემას. ანუ და კიდევ ერთ თემას ზოგადად ინდივიდუალური კონსტიტუციური საჩელის
ასე ვთქვათ, დანიშნულების და ფუნქციის თემას. Ანუ ემსახურება ინდივიდუალური კონსტიტუციური საჩელი მხოლოდ სუბიექტურ დაცვას, თუ ემსახურება ინდივიდუალური კონსტიტუციური საჩელი ამას გარდა, ასე ვთქვათ, კონსტიტუციური სამართლებრივი წესრიგის დაცვას და რამდენად აქვს მას სუბიექტური მნიშვნელობა. Ძალიან საინტერესო იქნებოდა სამწუხაროდ ვთქვათ, საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკა ისე წავიდა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო იმ შემთხვევაშიდაც კი, როდესაც ასე ვთქვათ, აშკარა გახლავთ სადავო ნორმით კონსტიტუციის იმ უხლის დარღვევა, რომელიც არ იყო მითითებული მოსაჩელის მიერ, საკონსტიტუციო სასამართლო აღარ მსჯელობს ხოლმე ამ საკითხზე და ამიტომ ეს, მე მგონი, ცალკე სადისკუსიო თემა იქნება და ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი იქნება. მაგრამ ჩემი მოსაზრებით, თუ მომავალში მოხდა ესე და შემოიტანეს ასე ვთქვათ საჩელი 29-ე მოხდა მიმართებაში, პრინციპში საკონსტიტუციო სასამართლო უნდა გამოვიდეს იქიდან, რომ არ მხოლოდ სუბიექტური მნიშვნელობა აქვს კონსტიტუციურ საჩელს, არამედ ასე ინდივიდუალურ კონსტიტუციურ საჩელს, არამედ ობიექტური მნიშვნელობას და ასე ვთქვათ, უნდა მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება იგივე, ბატონო, ლეგ სპეციალი შეიძლება განთქმა. Ну, კი ბატონო. Deoarece gada ertos, ასე ვთქვათ, 29-ე მუხლიდან 29-ე მუხლზე. Deoarece sul ეს იყო რაც მე მინდოდა მეთქვა გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით და ბოლოს მინდა ვთქვა, რომ მართლაც ძალიან სწორი იყო ის მიდგომა, რომ ეს აუცილებლობა შეფასდა ძალიან მკაცრი სტანდარტით. Da, კიდევ ეს დავუმატებდი, რომ მე მაგალითად მოსაჩელების ადგილზე დავუმატებდი ასევე ღირსების დარღვევას და ზოგადად სამწუხაროდ მოსაჩელები არ იყენებენ ხოლმე ამ იმ პოტენციალს, რაც დევს, ასე ვთქვათ, ამ უხლში. Იქიდან გამომდინარე, რომ პრინციპში, როდესაც ხორციელდება რაღაც რეფორმა და როდესაც არ არის სამ რეფორმის განხორციელებისათვის აუცილებელი ადამიანთა რაღაც ჯგუფის არჩევა და მათ დათხოვნა სამსახურიდან, მათთვის უფლებამოსილების ვადამდე შეწყვეტა ამ შემთხვევაში ნიშნავს ამ ადამიანების გამოყენებას რაღაც ბიზნეს მიღწევის საშუალებათა ირღვევა ისევ და ისევ ის ობიექტის ფორმულა, რომელსაც მთავარი არსია, ასე ვთქვათ, ადამიანის ღირსების. Ანუ ამ შემთხვევაში მოხდა ამ ადამიანების, ასე ვთქვათ, გამოყენება რაღაც მიზნის მისაღწევა და ესეც ჩემი აზრით, ნუ ყოველ შემთხვევაში ჩემი მოსაზრება არ, მაგრამ შეიძლება სხვა მოსაზრება ჰქონდეთ მოსაჩელების წარმომადგენლებს. Ნუ მე პირადად რომ ყოფილიყავი წარმომადგენელი, ამ მოხდან დაკავშირებითაც დავსვავდი სადავო ნორმის კონსტიტუციურობის საკითხს. Ნუ სულ ეს იყო რაც მინდოდა მეთქვა. Დიდი მადლობა. დიდი მადლობა, ბატონ ვესარიონ. Მეც ცალსახად ვიზიარებ იმ პოზიციას, რომ რესურსი შესაძლებელია ნებისმიერ სადავო აქტთან მიმართებაში გაცილებით მეტი იყოს კონსტიტუციაში და ღირსების განმარტებას კარგია, უნდა გავიხსენოთ, რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო პირველ ეტაპზე საკუთარი გადაწყვეტილებების სწორედ საერთო სასამართლოს ეულ განმარტებას იყენებდა ღირსების, თუმცა მოგვიანებით გადახსინჯა საკუთარი პრაქტიკა და ვეთანხმები აბსოლუტურად ბატონ ბესარიონს, რომ მისი შინაარსი გაცილებით უფრო ვრცელი გახდა. ესე იგი დაახლოებით 90-იანი წლებისა და 2002-2003 წლის პრაქტიკის შეპირისპირებას ვახდენ ახლა ჩემს გონებაში. Მე ვთხოვდი პირველ და მეორე მომხსენებელს დაუბრუნდეს ჩვენთან ერთად მაგიდას, ბატონ ზურავს, ბატონ დავითს და ეხლა უკვე თავისუფლად შეგვიძლია ჩავთვალოთ დისკუსია სულ ფარგლებით გახსნილად და თუ კი გაქვთ შეკითხვები, მოსაზრებები, მოგცემ საშუალებას. ნინო, რომ დაგვეხმაროთ, პირველი ბატონ თემურ ტუღუს გთხოვთ მიართვათ მიკროფონი. Da, გავითვალისწინოთ, რომ კითხვის შემდეგაც, კითხვების დასმის შემდეგაც აზრის გამოხატვა თუ გვექნება სული მიკროფონში ვქნათ, იმიტომ რომ თარჯიმანი ვერ მოახერხებს თარგმანის გაკეთება სხვა შემთხვევაში. Გვაბადლობთ, თემურ გისმენთ. Გულად მოგესალმებით, წარმოგიდგენ თავს თემურას ტუღუში საკონსტიტუციო სასამართლოს სამართლებრივი უზრუნველყოფისა და კვლევების დეპარტამენტის უფროსი. მე ბატონ ზურაბთან მექნება პატარა შეკითხვა და მანამდე მინდა ჩემი პოზიციაც დავაფიქსირო ამ გადაწყვეტილებასთან დაკავშირებით, რადგან მაქვს საშუალება. ჩემთვის თავიდანვე ცოტა არ იყოს და გაურკვეველი იყო, როდესაც ამ გადაწყვეტილებაზე აი ჯერ კიდევ სანამ არსებითად გადავწყვეტით საკითხს, ზუსტად დაიწყო მანამდე მსჯელობა, რომ რამდენად იყო საკონსტიტუციო სასამართლო რამდენად სწორად მოიქცა
როდესაც ნორმა, როცა მას შესაძლებლობა ჰქონდა ორივე მუხთან მიეღო, რადგანაც იძლეოდა ამას საშუალებას, არჩელი დაყენებული იყო 29 წესთან და 29 ათესთანაც, რატომ მიიღო 29 წესთან და არ მიიღო 29 ათესთან ის განსახილველად. Da, agar batonma zurabmats tsarmotkva ishishebi rats gauchda jurnalistan natsils rom amit chven khuar gamgvikhilen sakhmtsipo mokhelebat da ara marto jurnalistan natsils gauchda es chve parlamentarebidanat mousminet mskavshi shefasebebi da nu parlaments gareshe qopis sva politikosebis agana amadganats isegi risit maminda ak tavaria davinakhot chven sakonstitutsio sasamartlo ratkva rodesats normas igebda 29 mukhtan Anu, ეს უნდა დავინახოთ უფლების კუთხიდან. Anu, 29 მუხში საკონსტიტუციო სასამართლომ გარდა იმისა, რომ სახელმწიფო თანამდებობის დაკავების პოლიტიკური ასპექტი დაინახა, anu უფლება ადამიანის რომ შენ კონსტიტუცია გაძლევს შესაძლებლობას, anu სახელმწიფო სამსახურში დაიკავო გარკვეული თანამდებობა და ამ კუთხით მიიღო სახელმწიფო მართვაში მონაწილეობა, anu უშუალო დემოკრატიის ფორმასთან გვაქვს საქმე ერთი მხრივ. Ასევე დაინახა მისი მეორე ასპექტი, სოციალური ასპექტი. Და თქვა, რომ ამ მუხში დაცული ასევე აი შრომის სოციალური ასპექტი, ოღონდ ამასთან დაკავშირებით დაადგინა უფრო მაღალი სტანდარტები დაცვის. Ისე იგი, თუ კი მაგალითად 29 მუხში სარჩელი შეფასების დროს ჩვენ გვაქვს შემთხვევა, რომ მეორე მხრიდან ხდება შეპირისპირებული კეთრად გამოხატული ინტერესი, ესა დამქირავებლის ინტერესი, ასეთი რაც თავისთავად აი შრომის უფლების საპირწონე ბალანსია და საკმაოდ წონადი ბალანსია, ესეთი ნაკლებად არის 29 მუხთან და შესაბამისად 29 მუხლით დაცული შრომის უფლება. Ეს არის უფრო მეტი გარანტი უფლების დაცვით. Anu, საკონსტიტუციო სასამართლომ ამ ადამიანების, ვისაც მოიაზრებს სახელმწიფო თანამდებობის პირებში, ამათი უფლების დაცვის სტანდარტი უფრო მაღალ დონეზე აწია, მაღალი თამასა მიცა, ვიდრე ეს იყო 29 მუხში. Ეხლა რა შეეხება ამით ხوار განიხილა ეს ხალხი და ხوار ჩათვალა რომ ისინი არიან საჯარო მოხელეები და სახელმწიფო მოხელეები არამც და არამც ცუდია ის რომ საკონსტიტუციო სასამართლომ ბატონმა კონსტანტინემ ახსნა თუ რატო არ მიეცა საშუალება 24 მუხლის ფარგლებში ემსჯელა წარემართა არსებითი ამჯელობა ეს იყო რომ უბრალოდ სარჩელი არ იყო ფორმალურად ამ კუთხით დაყენებული როგორც საზოგადოებრივი მაუწყებელი სარჩელი არამედ კონკრეტული ფიზიკური პირების სარჩელი სრულყოფილად ვერ განმარტა საზოგადოებრივი მაუწყებლის ბუნება მაგრამ რაღაც მინიშნებები ამასთან დაკავშირებით არის გადაწყვეტილებაში და აი როდესაც თვითონ ამ პირების სტატუსს აფასებდა რომ მათი დამოუკიდებლების სტატუსი რა დონეზე უნდა ყოფილიყო გარანტირებული იქ ახსნა და იქ აქვს მინიშნებები თუ რაოდენ დიდ მნიშვნელობას ანიჭებდა საზოგადოებრივი მაუწყებელს როგორც დამოუკიდებელ წარმონაქმს. აქედან გამომდინარე საუბარი იმაზე, რომ აი ალბათ 29 მუხთან არ ყოფილა მსჯელობა, მე არ ვარ მოსამართლე და შემიძლია ჩემი აზრები გამოთქვა. Ალბათ 29 მუხლის სუბიექტად საკონსტიტუციო სასამართლო საზოგადოებრივ მაუწყებელს დაინახავდა და იმის თქმა, რომ ერთი მხრივ ხილა სახელმწიფო სტრუქტურად და მეორე მხრივ რომ მას გამოხატვის თავისუფლების მქონე სუბიექტად დაინახა, ეს არ იქნებოდა სწორი, იმიტომ რომ დარწმუნებული ვარ, მაგალითად რომელიმე სამინისტროს პრესსამსახურს არ დაინახავს საკონსტიტუციო სასამართლო როგორც კონსტიტუციის 24 მუხლით დაცული უფლების სუბიექტად. ბოდიში გამიგზელა, ბატონ დავითთან მექნება კიდევ ერთი პოზიცია, თქვენ რომ ბძანეთ, ხო არ უნდა დავინახოთ ეს ხალხიო, სისხლის სამართლის კოდექსის მიზნებისთვისაც ასე ხო არ უნდა განმარტოთ, რომ თანამდებობის პირები არიანო, მგონი არა. Კი ბატონო, იმიტომ რომ აი მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება იყო გელაშვილის საქმესთან დაკავშირებით, როდესაც კონსტიტუციური ტერმინი სამეწარმეო საქმიანობა განმარტა იმაზე ფართოდ, რა თქმა უნდა და სწორად, ვიდრე ეს იყო კანონში მოცემული, მაგრამ ეს არ შეიძლება იმას დაუდოთ საფუძვლად, რომ როგორც კონსტიტუციური ტერმინი განმარტა და სამეწარმეო საქმიანობა რაც ჩათვალა კონსტიტუციურის მიზნებისათვის, ადგეს და სისხლის სამართლის კოდექსის მიზნებისათვის ასეთი ფართო წრე დაინახოს და აქედან გამომდინარე დიახ და ერთ და ბატონ ზურაბთან რაც იქნება კითხვა აი თქვენ ძანეთ რომ ეს იყო პროგრესული მოდელი უფრო აი უფრო მეტ წარმომადგენლობას იძლეოდა ამაზე გადაწყვეტილებაშიც რადგან სასამართლო მე საკითხი არ შეაფასა სასამართლო ყოველთვის ერიდება წინასწარ სტანდარტების დადებას მაგრამ აი მინიშნებები იმის შესახებ რომ აი სასამართლო ხედავდა რომ აი რაც მეტი წარმომადგენლობითი იქნება დაკომპლექტების წესი სამეურვეო საბჭოს ეს რო ზოგადად კარგი ანუ ამაზე არის მინიშნება მაგრამ ნუ რა თქმა უნდა ბუნებაში სრულყოფილი არაფერი არა ვალ შეგვიძლია ამაზე უკეთესი
წარმომადგენლობითი წესი შეუქმნათ და უკეთესი ჩამოვაყალიბოთ. Უკეთესად ეს საბჭო და აი ეს როგორ მიგაჩნია თქვენ შეიძლება გახდეს იმის მიზეზი რომ აი გუშინ არჩეული ხალხი მაგალითად ზეგ ისევ შეუწყვიტოთ და მერე და კიდევ ასე გავაგრძელოთ. ბოდიში გამიგრძელდა მაგრამ მინდოდა ეს ყველაფერი მიიღო. Ფორმატზე კიდევ ერთხელ რომ შეგახსენოთ, ანუ ყველა კითხვას ჩავიწერთ მომხსენებლები ვინც არიან და შემდგომ ერთიანად უპასუხებს, მე მგონი ყველა მომხსენებელი ჯობია რომ რაღაც თან შეჯამებისკენა წავალთ მერე შესაბამისად. Კითხვა ქაბოჩიორას ქონდა, თუ შეიძლება. Თუ შეიძლება ბატონ ბესოსთან მექნება ასეთი ტიპის შეკითხვა. Ჩვენ საუბრობთ რომ საკონსტიტუციო სასამართლომ შეძლო გამიჯნოდა რაღაც სენსიტიურ პოლიტიკურ საკითხს და მიიღო სამართლებრივი გადაწყვეტილება, რაც უდაოდ კარგი არის, მაგრამ მაინტერესებს თქვენი ხედვა და შეფასება, რამდენად არის ჩვენი კანონმდებლობა სრულყოფილი იმისთვის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებები რეალურად პრაქტიკაში განხორციელდეს და ამ კონკრეტულ მაგალითზე და სხვა ბევრი შემთხვევაც არსებობს, რა თქმა უნდა, მას შემდეგ რაც საკონსტიტუციო სასამართლო მიიღო გადაწყვეტილება, რომლის შედეგადაც ავტომატურად მოხდა კონსტიტუციის შესაბამისი ნორმის არაკონსტიტუციურად გამოცხადება, პარლამენტმა ცვლილებები შეიტანა აღნიშნულ ნორმაში, ახალი დებულებები გააჩინა, რომლის შედეგიც დღეს არის ის, რომ სამეურვეო საბჭოს წევრები, რომელთა უფლებამოსილება შეწყდა არაკონსტიტუციურად, დღეს გადაინიშნენ რაღაც სხვა თანამდებობებზე და ამ თანამდებობებზე მათ აღარ გააჩნიათ ის კონსტიტუციური, ბოდიში, ის საჯარო სამართლებრივი უფლებამოსილებები, რომლის შეწყვეტის არაკონსტიტუციურობაც დაადგინა სასამართლომ. Დღეს არსებული მოდელი არის ასეთი: თუ კონკრეტული პიროვნებები მიიჩნევენ, რომ ახალი ნორმით კვლავ ირღვევა მათი უფლება, მათ უფლება აქვთ თავიდან მიმართონ საკონსტიტუციო სასამართლოს. ჩემი კითხვა მდგომარეობს შემდეგში: აი ასეთი მოდელი რამდენად მისაღები არის? ხომ არ არსებობს სხვა ქვეყნების კანონმდებლობაში გამოცდილება, რომ რაღაცნაირად პირდაპირი შესრულება მოხდეს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების და რაიმე მექანიზმები არსებობდეს ამის უზრუნველყოფის? Tu ასე შეიძლება მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლომ ახალი სარჩელიც დააკმაყოფილოს, არაკონსტიტუციურად მიიჩნიოს ეს ნორმა, მერე პარლამენტმა ისევ მოიფიქროს რაღაც ხრიკი იმისთვის, რომ გვერდი აუაროს სასამართლოს ნებისახსრულებას და აი რა შედეგამდე შეიძლება მივიდეთ ასეთ შემთხვევაში, როდესაც მხოლოდ კანონმდებელზე არის დამოკიდებული საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების ინტერპრეტაცია. Გმადლობთ კიდევ შეკითხვები თუ არის აუდიტორიაში ან აზრის გამოთქმის სურვილი? ბატონ დავითს მე მგონი სისამართლის ნაწილში ქონდა. მე ცოტა არა მოგეხსენებათ რომ ცოტა კერგი და კაცი ვარ, მაგრამ მე არ არის ლოგიკურად სამართლებრივი ლოგიკა მოხდელობაში, მე მეჩვენება ის რომ ნოტარიუსი რომელიც არც კერძო არც სახელმწიფო დაფინანსება აქვს, არც საზოგადოებრივი დაფინანსება, არც რაიმე სხვა ისე თანადგომა მხრივ და ვინაიდან მის ფუნქცია რაც ახორციელებს მის ფუნქციას, მის მოქმედებას აქვს საჯარო სამართლებრივი ხასიათი, მხოლოდ და მხოლოდ ამიტომ ის არის ითვლება როგორც გათანაბრებული პირი მოხელესთან და პასუხისგებელია სიცხრის სამართლის კოდექსის 312 მუხლით. ამიქიდან გამომდინარე აბსოლუტურად არალოგიკური იქნება ჩემი აზრით, ახლა შეიძლება მე სიღრმისეულად არ გამომიკვლევია მართალია საკითხი, მაგრამ აბა დაიმა საზოგადოებრივი მეთორმეთ საბჭოს წევრები რომლებიც სახელმწიფო დაფინანსებით არსებობენ, სახელმწიფო თანადგომა აქვს, სახელმწიფო საჯარო და ვამბობთ ამავე დროს არ უარყოფთ იმას, რომ ისინი საჯარო სამართლებრივი ხასიათის ფუნქციები აქვს და სწორედ ამ საფუძვით გახდა შესაძლებელი 39 მუხლის გამოყენება კონსტიტუციისა. ამ შემთხვევაში რომ ისინი ვერ განიხილებიან როგორც მოხელესთან გათანაბრებული პირი და არ შეიძლება მათ პასუხობა დაეკისროთ სამოხელეო დანაშაულისთვის, ცოტა ძალიან ის არის რა, ლოგიკურ წინამდებობაში მოდის ერთმანეთთან ეს პოზიციები და მე ფიქრობ თუ შენ ამბობ რომ მე ვარ საჯარო ფუნქციის გამახორციელებელი და ამ ფუნქციას ვასრულებ და ამ სწორედ ამ კუთხით უნდა იყოს დაცული ჩემი უფლებები და სწორია რომ თხოვლობენ ამას, ამ შემთხვევაში შენ პასუხისგებლობა შესაბამისი უნდა დაგეკისროს და შესაბამისი პასუხისგებლობა უნდა აიღოს შენ თავზე. და ამ შემთხვევაში მაშინ რა გამოვა, ჩვენ გვაქვს 221 მუხლი კომერციულ, კერძო კომერციულ დაწესებულებაში სტრუქტურაში კომერციული მოსყიდვის და უფრომოსლების გადამეტების და ასე მუხლები გვაქვს. Машин იქაც ვერ ჩაჯდებიან ესენი, იმიტომ ეს არ არის კომერციული სტრუქტურა და მსგავსი დაწესებულება სამეთურყურეო საბჭო. მაშინ საწავლენ რომ მათმა თავის უფლებები ბოროტ გამოიყენონ, ესე ვერ თიქ წავლენ, ვერ თიქ დაიჯდებიან, ვერ თაქ დაიჯდებიან და სად არის ხალხი, ვერ ჩამოგიდებულია ჰაერში მათი პასუხისგებლობის საკითხი.
Didi madloba, me shevetsebi patara ganmarteba gavaketo. Me pikrob tkveni mosazrebebi urtertsatsinamde goariqo, temuris mosazreba მდებარეობდა იმაში, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს მიერ ნორმის ავტონომიური განმარტება ეს ავტომატურად არნიშნავს, რომ კონკრეტული სამართლის დარგებისთვის იგივე მნიშვნელობა უნდა იყოს, თუმცა მის პოზიცია არ გამორიცხავს იმას არანაირად და პირიქით დარწმუნებული ვარ მისი ხედვაც ისეთივეა, რომ იზიარებს თქვენს ხედვას, ბუნებრივია საჯარო სამართლებრივი უფლებამოსილების განმახორციელებელი პირისმიერ ჩადენული დანაშაული იქნება სამოხელეო დანაშაული და ესენი ერთმანეთს არ კვეთს. უბრალოდ კონსტიტუციის მიზნებისთვის განმარტება თუკი ეს არ იქნებოდა თქვათ მოცემული სისხლში გათანაბრებული ცნება, ან მოხელესთან გათანაბრებული ცნება, ავტომატურად ვერ დაამკვიდრებდა სტანდარტს მისი გამოყენების სისხლის სამართალში, თუმცა ცალსახაა, მე მგონი, რომ ყველა პირი, რომელიც საჯარო სამართლებრივ უფლებამოსილებას ახორციელებს და ჩადის დანაშაულს, თუკი ქთამს აიღებს, ქთამი იქნება და არ იქნება კომერციული მოსყიდვა. მე მგონი, საერთო პოზიცია ეს არის, ხო? დიდი მადლობა, ბატონ დავით, დიდი მადლობა, ბატონ თემურ. გიორგი დავითურს ჰქონდა სურდა მოსაზრების გამოთქმა. მადლობა. პირველ რიგში თავს წარმოვადგენ, გიორგი დავითური, ადამიანის უფლებების სწავლების და მონიტორინგის ცენტრი და ბატონ ბესოსთან მაქვს კითხვა, რომელიც უფრო შეეხო ამ საკითხს თავისი მოხსენების დროს. პირველი, ამ გადაწყვეტილებას ჩემთვის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი რაც იყო, ალბათ ჩემთვის უფრო ყველაზე საკამათოც არის ის, რომ ადამიანის უფლებებში შემოიყვანა მეტნაკლებად ინსტიტუციური გარანტიები. Кейსის ტრანსფორმაცია რომ მოვახდინოთ, ოდნავ სასამართლომ აგრეთვე დაასახელა, ანუ საკონსტიტუციო სასამართლომ მაგალითად მოიყვანა, რომ სასამართლო ხელისუფლება მათ შორის შეიძლება იყოს 29 მუხლის დაცვის გარანტია. სასამართლო ხელისუფლებას აქვს განსაკუთრებული დაცვის ინსტიტუციური გარანტიები. ანუ ამ შემთხვევაში როგორ უნდა გავმიჯნოთ ჩვენ ფარგლები? მართალია საკონსტიტუციო მას გააკეთა პროპორციულობის ეტაპზე, სასუბოლო ეტაპზე და არა მანამდე უფლების ფარგლების დადგენისას, მაგრამ როდესაც სასამართლოს მეორე თავში შემოყავს ინსტიტუციური დაცვის გარანტიები და პროპორციულობის ეტაპზე აფასებს მას, სად გადის ამ შემთხვევაში ზღვარი პირის უფლებასა, თუ გადის საერთოდ, რა თქმა უნდა, და თუ უნდა გადიოდეს საერთოდ პირის უფლებასა და ინსტიტუტის გარანტიებს შორის? მაგალითად, იგივე სასამართლოზე თუ გავჩერდები ცოტა ხანს, იუსტიციის უმაღლესი საბჭო ყავს ჩვენ, რომელიც უფლებამოსილია იდაოს კონსტიტუციის განსაზღვრულ მუხლებთან დაკავშირებით, და ამ შემთხვევაში თუ მოსამართლე მიმართავს საკონსტიტუციო სასამართლოს, როგორ უნდა გავიგოთ ეს გადაწყვეტილება, ან როგორ იქნება სასურველი რომ გავიგოთ? უნდა შემოიყვანოს თუ არა და უნდა მოხდეს თუ არა ამ შემთხვევაში მოსამართლე, რომელიც დაობს თავის ინდივიდუალურ უფლებებზე კვეთა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს კომპეტენციებთან პირობითად? რა თქმა უნდა, ეს მაგალითი არის პირობითი. გიორგი, რომ დავაზუსტოთ შეკითხვა, იმიტომ რომ ჩემთვის ცოტა ბუნდოვანი იყო. სასამართლოს ამ გადაწყვეტილებაში მე ესეთი აღქმა გამიჩნდა ყოველ შემთხვევაში, საზოგადოებრივი მაუწყებელი 24 მუხთან მიმართებაში სწორედ ის თქვა, რომ იმიტომ ვერ მოაქცია 24 შე, რომ სუბიექტი ვერ იქნებოდა ბორდის წევრი. ხო, 29 მუხში საზოგადოებრივი მაუწყებელი იქნებ დაგვიკონკრეტოთ რას გულისხმობ, შეიძლება მე ვერ გავიგე რაღაც სწორად. ანუ ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლომ თქვა, რომ 29 მუხლის დაცვის გარანტიები არის განსხვავებული. იგივე აღინიშნა პირობითად, როდესაც დაობს სამოქალაქო რეესტრის თანამშრომელი და როდესაც დაობს მოსამართლე, შეფასების ფარგლები არის განსხვავებული. თუ ერთ შემთხვევაში პირობითად საჯარო სამართლის რეესტრის რეფორმა შეიძლება იყოს გამართლებული, იგივე შეიძლება იყოს მოსამართლეებთან. გამომართლებელი იყოს მოსამართლეებთან, იმიტომ რომ მათ აქვს განსაკუთრებული ინსტიტუციური გარანტიები. დიდი მადლობა. ამ შეკითხვაზე ალბათ ბატონ დათოს აქვს სურვილი უპასუხოს, თქვენს თუ გეკნებათ. კიდევ თუ არის, კი ბატონო, მიკროფონი მიაწოდეთ. მოგესალმებით, მე წარმოგიდგენ ჩვენ თავს ლევან მაისურაძე, საკონსტიტუციო სამართლოს მრჩეველი გახლავართ. Ну, პირველი პატარა კომენტარი მინდა რომ წინა ეს ავტორის მოსწრებასთან დაკავშირებით გავაკეთო. ფიქრობ სწორი არის ის ხედვა, რომ სასამართლო ყველა კონკრეტულ შემთხვევაში ითვალისწინებს იმ სახელმწიფო თანამდებობის ფუნქციებს,
რომელიც კონკრეტულ საქმესთან დაკავშირებით, რომელთან მიმართებითაც შეიძლება იყოს დავა დაკავშირებული. Მაგალითად, განსხვავებულ დაცვას საჭიროებს პირობითად მოსამართლე თავისი ფუნქციიდან გამომდინარე, ვიდრე თავრობის წევრი, ანუ ვიდრე რომელიმე სხვა საჯარო მოხელე. Ფიქრობ, არასწორი არის თეზა, რომ ვთქვათ, რომ უფლების ფარგლებში ან დაცულ სფეროში მოაზრებული არის მაგალითად რომელიმე ინსტიტუციის ინსტიტუციური გარანტიები, მაგალითად სასამართლოს ინსტიტუციური გარანტიები არის უფლების დაცული სფეროს ნაწილი. Ფიქრობ, ინსტიტუციურ გარანტიებზე მითითება უნდა მოხდეს იმ შემთხვევაში, როდესაც ხდება რაღაც ინტერესების შეფასება და ამ ინტერესების შეფასების დროს ერთ-ერთი საპირწონე ინტერესად შეიძლება ასევე რომელიმე ინსტიტუციის გარანტიების დასახელდეს. Ჩემი შეკითხვა მიმართული არის ბატონი ბესოლოლაძისკენ. Თუ სწორად გავიგე თქვენი პოზიცია, თქვენ აღნიშნეთ, რომ თუ მომავალში მოსარჩელე ასეთი ფუნქციების განმახორციელებელი პირის არჩელს დააყენებს მხოლოდ 30-ე მუხლთან, საკონსულო სამართლომ იქიდან გამომდინარე, რომ ინდივიდუალურ სარჩელებს ობიექტური მნიშვნელობაც აქვს და ობიექტური დატვირთვა იმ კონსტიტუციური მარწეს რიგისთვის, სასამართლომ თქვენი აზრით თუ სწორად გავიგე, სარჩელი უნდა მიიღოს არსებითად განსახილულად. ზოგადად, როგორი იქნება თქვენი აზრით სტანდარტები, ანუ სად გადის სხვა, რა სტანდარტები უნდა დადგინდეს ამ ობიექტურ მნიშვნელობასთან დაკავშირებით და ნებისმიერ შემთხვევაში თუ არის შესაძლებელი, რომ სასამართლომ სხვა კონსტიტუციურ უფლებასთან შეაფასოს და ისე შემთხვევაში, როდესაც კონსტიტუცია სპეციალურ რეგულირებას ითვალისწინებს, რომელიმე ზოგად უფლებასთან მიმართებით შეაფასოს და კიდევ ერთი შეკითხვა ასევე თქვენ მიმართ, თქვენი აზრით ნათადის საქმეში, რომ დადგენილი იყო, რომ შრომის თავისუფლების შეზღუდვა არაკონსტიტუციურია, ავტომატიურად შეიძლებოდა გვეთქვა თუ არა, რომ ასევე დაირღვა ღირსების უფლებაც. დიდი მადლობა. კეთილი, დიდი მადლობა. როგორც ხვდები, ამოვწურეთ. Ახლა უკვე ვთხოვდი თანმიმდევრობით, პირველი შეკითხვა იყო ნართული ბატონი ზურაბისადმი, მან გასცეს პასუხი, ასევე გამოხატოს აზრი, თუ კი აქვს რაიმე წამოჭრილ საკითხზე, რომ შევაჯამოთ, იმიტომ რომ ალბათ ამით ამოიწურება თქვენი რეგლამენტიც. შემდეგ იგივე ვთხოვდი ბატონ დავით ზედელაშვილს და შემდეგ ბატონი ბესოლს შეაჯამებს. Mis martas nu შეკითხვებსაც უპასუხებს და შეაჯამებს და შემდგომ ალბათ დავასრულებთ ჩვენს დღევანდელ შეხვედრას. Ისმენ ბატონო ზურაბი. დიდი მადლობა. Პირველ რიგში კითხვაზე პასუხი დავიწყებ და მე ალბათ რამდენიმე კითხვასაც ვიტყვი. ბატონ თემურის კითხვა იყო, ნუ ვთქვათ, სრულყოფილი არაფერია და ვთქვათ ახალი რეფორმაც რომ ჩატარდეს, ხომ არ იქნება ეს საფუძველი იმისა, რომ დღევანდელ წევრებსაც ვთქვათ პირობითად ან ხვალინდელ წევრებსაც ზეგინდელ რეფორმის შედეგების საფუძველზე შეუწყვეტოთ უფლებამოსილება. აქ საუბარი იყო რაზე? რა თქმა უნდა, სრულყოფილი ბუნებრივი არაფერი არ არის. აქ საუბარი იყო უბრალოდ ამ ყოფილიშდება თანმიმდევრული დაალაგება. რას გულისხმობ? ერთი მხრივ, მაში როდესაც ყველა თანხდებით, ყველა თანხდება, რომ რეფორმა იყო კარგი, ბუნებრივია რეფორმა იყო კარგი, იმდენად რამდენადაც ეს საჭირო იყო, ხო? ბუნებრივია, თუ რეფორმა არის კარგი, ბუნებრივია გამომდინარეობს მის საჭიროებიდან. შესაბამისად, რეფორმა რამდენადაც საჭირო იყო, ანუ საჭირო იყო რაღაცა შეცვლილიყო. სხვათა შორის აქვე ვიტყვი, რომ თითქოს არ იყო, როგორ ვთქვა, არც ვიცი, არ იყო საუბარი არაფერზე, აი ძველი წევრების საქმიანობასთან დაკავშირებით. გადაწყვეტილების აღწერლობით ნაწილშიც არის ამაზე საუბარი, როდესაც ჩვენი არგუმენტების პოზიცია არის აღწერლობითად მოცემული, რომ აი არ ჩემლი მოვიყვანო, მათ შორის ახაც გადავხედე იმ საქმიანობაზე, რომელიცაც ეწეოდა თქვა ძველი საბჭო, ერთი, ეს თვითონ საქმიანობას რაც შეეხება, აქვე სხვა შორის უნდობლობის პროცედურა, რომელიც ახლა ამ დეტალებში აღარ შევა პრეროგატივაში და მეორე საუბარი იყო რაზე, რომ თუ ჩვენ თანხმდებით, რომ ერთი საქმიანობის მხრივ ეს გარკვეულ პრობლემებს და ხარვებზე შეიცავდა და ამაზე ყოველ თანხმდებოდა, თანხმდებით იმაზე, რომ რეფორმა აუცილებელი იყო, მაშინ მივდივართ მესამე საკითხამდე ლოგიკურად, რომ აუცილებელი იყო, საჭირო იყო და იყო თუ არა ერთადერთი გამოსავალი.
ისევ და აქ უკვე არ არის ციფრებზე მანუალური პურირებასთან დაკავშირებით საქმე, არამედ არის უბრალოდ კონკრეტულად უნდა გადაწყდეს ეს საკითხი და როგორ უნდა გადაწყდეს. 9 კიდე ერთხელ თქვი და ვიმეორებ, არ არის აქ საუბარი 9 იქნებოდა თუ 19 თუ 29, აქ არ არის ამაზე საუბარი, აქ უბრალოდ საუბარი რაც არ უნდა ყოფილიყო 9 იქნებოდა თუ 19 ყოფილიყო ბალანსი დაცული. Da, მეორე მხრივ სხვა შორ 9 იქნება 19 თუ 29-საც გარკვეულწილად მნიშვნელობა აქვს. Რამდენადაც საუბარია სახელმწიფო საჯარო თანხებზე და შესაბამისად ამ ხრივადაც ესეც გასათვალისწინებელი რომ არ შეიძლება ეს თანხები იყოს რაღაც არაპროპორციულად მაღალი, ვთქვათ 52 პირობითად. Ან რაღაც ახლა უტრიალობა რო არ მოხდინო დავიყონ ისე ამ ციფრებზე ვთქვათ ჩამოვიყონ 20-მდე პირობითად, მაგრამ აუცილებელი არსებითი არის ეს არის ბალანსი, რომ აუცილებელი იყო ბალანსი დამდგარიყო. Კიდევ ერთხელ მეორე პასაჟი, ანუ გადასვლა არის შემდეგი, რომ რეფორმა იყო საჯირო. Amazon ყველა თანხდება განხორციელებული რეფორმა. Რეფორმას ვარქმევ უბრალოდ ცვლილებები არ ვიცი, იქნებოდ რეფორმა და ვარქოთ იქნებოდ ცვლილებები. Იყო აუცილებელი და იყო თუ არა ეს აუცილებელი უკიდურესი ზომა. Და ამ უკიდურეს ზომაზე საუბრობთ რომ პროცესზეც არაერთხელი თქვა რომ არის თუ არა თავსებადი აი ეს კვოტები ერთმანეთში. Არაერთხელ იყო სხვათა შორის იგივე კითხვები, როდესაც ჩვენ მოსარჩი მოპასუხებს მოგვეცა საშუალება პროცედურულად ბუნებრივია. Რომ ჩვენი კითხვების დრო დადგა, ამ კითხვითაც მიმართეთ სხვა შორის მოსარჩელ მხარეს, ბუნებრივია, მე რამ თუ არ ვწდები პასუხი არ იყო კონკრეტული, თუ საერთოდაც არ იყო, არ ვიცი, რომელი კვოტა, ან როგორ უნდა მომხდარიყო, თქვა, ან რა იქნებოდა ნაკლებად ალტერნატიული, ნაკლებად უკიდურესი ზომა ამ მხრივ, ეგეთი, მოსარჩელებს გულს ხო ბუნებრივია, აქ სასამართლოს, ეს იქნებოდა უკეთესი რეფორმა, ეს არ არის ბუნებრივია სასამართლოს საკითხი. Ამდენად ეს არის ჩემი პასუხი რომ მართალია ზეგინელი რეფორმა ხვანდელზე არა მაგრამ უბრალოდ ეს იყო აუცილებელი საჭირო თანხდება ამ საჭირო აუცილებლობაზე ყველა და ერთადერთი ის წესი რომელიც ძველ ანუ ის ძველი წესი რომელსაც კომპლექტებდა ვერ პასუხობდა უბრალოდ იმ პრინციპებს რომელსაც ითხოვდა თუნდაც ის უცხოელი ექსპერტები და ის პრინციპები რომელზედაც თქვათ იყო საჭიროება რომელიც საფუძველზეც უნდა მომხდარიყო აგება ამ ყველაფრის და კიდე რამდენიმე შეფასება იყო. ხო აქ თქვათ ითქვა კი ნათაძის საქმე ბუნებრივია, როდესაც ჩვენ წარმომადგენლობა საქმეს ამზადებს ბუნებრივია ეცნობა იმ პრაქტიკას, რომელიც არსებობს აქამდე, იყო სხვადასხვა თუნდაც ის სასამართლოსთან დაკავშირებით საქმე, იყო ის პედაგოგებთან, ანუ ნათაძის საქმე პირობითად ბუნებრივია, მაგრამ შედარება არ დავიწყებ ბუნებრივია შედარებებს, მაგრამ საკითხი ხება რაზე. Კიდევ ერთხელ თუ რეფორმა იყო საჭირო, მაშინ ბუნებრივად მივდივართ ისევ იმ საკითხზე და უნდა მომხდარიყო შეფასება. Იყო თუ არა ეს უკიდურესი ზომა? არ იყო უკიდურესი ზომა, რატო არ იყო უკიდურესი ზომა? მაშინ თუნდაც მოსარჩელებს მაინც როდა ესაბუთებინათ ეს? რაც შეეხება კიდევ მე რამდენიმე ჩავიწერე არ მინდა შეიძლება რაღაც გამოჩნდეს, შეიძლება მე და უბრუნდე უბრალოდ 29-30 მუხთან დაკავშირებით სულად ვიზიარებ ბატონებს ისოს პოზიციას, რომც არ ყოფილიყო კონსტიტუციაში 29 მუხლი, იმ შინაარსით რაც დღეს გვაქვს, ხომ? ალბათ თავისუფლად შეძლო სასამართლოს 29 მუხთან მიმართებაშიც მიიღო, სხვათა შორის მე რამდენადაც მახსოვს მაშინ პოზიციას, როდესაც საქმის წარმოება, როდესაც პროცესი მიმდინარეობდა, საუბრობთ 29 მუხზე, ხა რაც ვახსენ, რაც თქვი, ჩემ წინა გამოსვლაში აღარ გამიმეორე იგივე პოზიცია ჰქონდა, უბრალოდ 29 მუხთან მიმართებაში მოსარჩელების პოზიცია იყო აბსოლუტურად დაუსაბუთებელი და სწორედ დაუსაბუთებლობის მოტივით არ უნდა მომხდარიყო სარჩელის მიღება, რამდენადაც სარჩელს რაღაც ერთ აბზაცში იყო 20, მათ შორის სხვათა შორის 29 და 29 მუხთან მიმართებაში, ხა ისე არ მინდა გამომივიდეს, მაგრამ სულ რაღაც ერთ აბზაცში იყო და ერთ აბზაცში არ არის ნახევარი გვერდი, სულ რაღაც სამი ხაზი იყო. Sarcelში 29 მომთან მიმართებაში არ შეიძლება ისიც ვიფიქროთ, თვითონ მოსარჩელებიც არ ფიქრობდნენ 29 მომთან რომ მიიღებდა. გამწესრიგებულ სხომაზეც კარგი, ხო. აი ეს ხო რაც მინდოდა მე თქვა. 29 29. ჩამეტი მიკროფონით შეიძლება რომ იქცეთ. კი. მოვისმინე ყურადღებით ბატონი ზურაბის მიერ გაშერებული პოზიციები და აი საქმის განხილვის დროს ასეთი კუთხით ნუ არც ყოფილა დასმული საკითხი რო სიტყვაზე ის მოქმედი სამეურვეო საბჭო ან ვერ ასრულებდა თავისუფლება მოსილებას ან ის არ იყო შესაბამისობაში ახალ საკვალიფიკაციო მოთხოვნებთან რასაც
situație ახალი ხო რეგულაციები იძლეოდა და ამ კუთხით ნუ ახლა ეს ან ასე იყო თუ არ იყო ყოველ შემთხვევაში ამას დაადგენდა სასამართლო ყოველ შემთხვევაში ამას შეაფასებდა ამ კუთხით თავის დროზე მე მგონი საკითხი დასმული არ ყოფილა და მოპასუხეს თავის დროზე ეს ეჭქვეშ არ დაუყენებია რომ რეფორმა იმიტომ იყო აუცილებელი რომ სიტყვაზე ესენი ან ვერ მუშაობდნენ ან არ მუშაობდნენ და მე როგორც ვიცი თუ კი ვიღაცა თავის მოვალეობას არასრულებდა ისე როგორც ამას კანონი მოითხოვდა თავისთავად კანონი უნდა იძლეოდეს შესაძლებლობას რომ იქ პერსონალური პასუხისგებლობის საკითხი დადგეს თუნდაც ყველასთან ერთად ოღონდ რა თქმა უნდა პერსონალურ ჭრილში კაცო თუ აი მანდ ორი მომენტი იყო ერთი ალბათ რამდენადა თქვენ იმაში ერთი რამდენად შეესაბამებიან ახალ კრიტერიუმებს ხო და მეორე რამდენად იყო კარგი ვთქვათ ესე პირობითად იმათი საქმენო ხო ანუ ეს ორი საკითხი ერთი ანუ პირველიდან დავიწყებ რამდენად შეესაბამებიან კრიტერიუმებს ხა ხოთ შორს მე არ უნდა ხო არა სხვა რამეც მომბ ანუ ეხა ამოვიღე საქმეები იმიტომ რომ ხალბატონ თამუნა უნდა ყოფილიყო და ბოდიში გიხდით რომ ვერ მოვიდა და უცებ ამოვიღე ეს პოზიცია რომელიც მაშინაც წარმოადგენდა ხო შორს უცებ გადავხედე და მომხდა და ეხაც აღვიდგინე რომ ამზე იყო საუბარი და სხვა შორს კამათი იყო კიდევ ამ კუთხითაც ეხა რომ აღვიდგინე რომ მაშინო იგივე პოზიცია რაც თქვენ პირველ კითხვაში იყო მაშინ ყოველ ახალ რეფორმაზე საპარლამენტო რომ ახალი კრიტერიუმები დაადგინოს ეს რამდენად სწორი იქნება მაშინ ანუ ამის რის თქმამდე რომ ეს საფუძვლები ამზე საუბარი იყო ერთი ხო აი ეს დიალოგიც იყო რამდენადაც მახსოვს კი კი ანუ გამოცდილ ადაზია საუბარი განსხვავებულზე ადამიანი კი კი არის პოზიცია არის კი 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 მაქვს პოზიციაში ერთი და მეორე სხვა შე გადაწყვეტილების აღწერობით წავიკითხე და ეგაც იყო ეს რომ აი არ ვიცი რამდენად სწორია, ამიტომ ნუ დაახლოებით იყო ძიახ. დასრულეთ. ხო, დიდი მადლობა. მე ეხა ბატონ დავით ვთხოვდი ზედელაშვილს, გიორგი დავითურის შეკითხვასაც მათ შორის უპასუხებთ. გადავთ უბრალოდ დროში რო ცოტა ვიჩქაროთ, იმიტომ რომ დარბაზის ამავის მაქსიმალურად მოკლედ მარტო ერთ-ერთ საკითხზე, რომელზეც თავიდანვე გამომახვილ ყურადღება, ანუ კავშირი კონსტიტუციის სტრუქტურას ერთი მხრივ და მეორე მხრივ უფლებებს შორის, ანუ ალბათ არ ვიცი ჩვენთვის რომ ეს კავშირი შეიძლება ნათელი არ იყოს, ალბათ ბრალია იმ ფორმალისტური ტრადიციისა, რომელიც იურისტებს აიძულებს რომ რაღაც სტრუქტურები დაინახონ და ნათელი მიჯნები ყოველგვარი შინაარსის გარეშე და რეალურად აქ არსებობს მნიშვნელოვანი შინაარსობრივი კარგი მათ შორის ის რომ დროში ჩავტევლიყავი ამის გამო თორე ალბათ ჩემო სტუდენტებმა აქ ვინც არიან განსაკუთრებით იციან რომ შემიძლია ძალიან ნელა საუბარიც კარგი გავაგრძელებ ნელა ისე რომ თარჯიმანმაც ხო თარჯიმანმაც შეძლოს ანუ ამ ორ შორის რა თქმა უნდა არსებობს მნიშვნელოვანი შინაარსობრივი კავშირი და შიში იმისა რომ ჩვენ თუ უფლებით დაცული ინტერესს დაუკავშირებთ მაგალითად ინსტიტუციურ გარანტიას და რომელს ჩაანაცვლებს ან არ ჩაანაცვლებს ან გაგუჭირდებ ამის ანალიტიკური აღქმა არის მე მგონი ძალზე უადგილო მოკლედ აი სტრუქტურას და უფლებებს შორის ყველაზე მნიშვნელოვანი კავშირი ალბათ ყველაზე მარტივი ისტორიული მაგალითი რაც სავა ლექციებში მომყავს ხოლმე სტუდენტებთან არის არგუმენტი რისთვისაც უფლებათა ბილი თავდაპირველად არ მოხვდა შეერთებული შტატების კონსტიტუციაში რატომ იმიტომ რომ დამფუძნებლებს მიაჩნდათ რომ ადამიანის თავისუფლება დაცული იქნებოდა შეზღუდული ხელისუფლების პირობებშიც ანუ ამ ხრივ ის რომ ხელისუფლება ხორციელდება საჯარო ხელისუფლება ხორციელდება კონსტიტუციურ ფარგლებში არის მნიშვნელოვანი გარანტი ანუ ეს არის ისეთი საჯარო ინტერესი რომელშიც ყველას გვაქვს, ყველა ადამიანს გვაქვს, ყველა ადამიანის ინტერესს შეადგენს. რა თქმა უნდა, ამ შემთხვევაში ჩვენ აქ ინტერესების კონკურენციაზე არ ვსაუბრობთ, ეგრეთ წოდებულ ინტერესთა გადაფარვაზე, ინტერესებთან თანაარსებობაზე. ანუ როგორ შეიძლება ვთქვათ, ინსტიტუციური გარანტია ასევე გადაფაროს ინგლისური ტერმინი რომ მოვიხმოთ overlap, რასაც ქვია, ანუ
თან ანუ გადაფარვა მოხდეს აღნიშნული ინტერესების, ეს სრულიად და წარუშლის ხელს, რომ გავმიჯნოთ უფლებით დაცული ინტერესი იმ ინტერესისაგან, რომელსაც სტრუქტურული ნორმები გვიდგენენ და ამ ხრივ არავით არის სახიფათო არ არის, მათ შორის საკონსტიტუციო სასამართლოს თავის მსჯელობაში ეს ყველაფერი ძალიან კარგად აქვს გამოკვეთილი მათ შორის ამ საქმეში და თუნდაც შეიძლება ვთქვათ ტექნიკურად ხომ 24 მუხლის სუბიექტი არ ყოფილიყვნენ მაგალითად სამეურვეო საბჭოს მეურვეობები, მაგრამ მათი ფუნქციების განმარტებისას ხომ საკონსტიტუციო სასამართლო დაეყრდნო 24 მუხლით დაცულ უფლებას და ამ შემთხვევაში იქ წაიკითხა ორივე, როგორც ამ შემთხვევაში საზოგადოების და პიროვნების ინტერესი, ასევე ზოგადი საჯარო ინტერესები, ხო? ანუ ამ ხრივაც ამ ინტერესების როგორც გადამფარავ ინტერესებად მოხსენიებაში, ურთიერთ გადამფარავ ინტერესებად მოხსენიებაში საკონსტიტუციო სასამართლოს პრობლემა არ ქონია და დასაწყისივე ჩემი მოხსენების ავთქვი, თუ რამით არის სამართლებრივი მნიშვნელობით თვალსაზრისით მნიშვნელოვანი ეს გადაწყვეტილება, არის სწორედ ამიტომ მნიშვნელოვანი, რომ აი ეს კავშირი ძალიან კარგად გამოჩნდა საკონსტიტუციო სასამართლოს მსჯელობაში. მადლობა. დიდი მადლობა, დავით, ბოდიშირო, ჩქარებდით. ხო, აქონდათ მე მგონი, მაგრამ მოდი იქნებ ბატონ ბესოს მივცეთ საშუალება და შემდგომ აზრის გამოხატვა გინდა თუ შეკითხვა და ისიც რამოდი დროშიც, რადგანაც ცოტა ისე ვართ, ბატონი ბესო დაასრულებს და შემდგომ შევხედოთ თუ გვექნება საშუალება, რომ თან თარჯიმლებით შევინარჩუნოთ, რომ ამ შეკითხვის დასმის საშუალება მოგცეთ. ბატონო ბესო, პირველი შეკითხვა ძალიან მნიშვნელოვანი თემაა ეს. დიდი მადლობა კალბატონ ჩიორა. ანუ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების საკითხი, იგნორირების საკითხი და გადაფარვის საკითხი. დღევანდელი მდგომარეობა ისეთია, რომ ეს სხვა ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლოს არ აქვს ის ასე ვთქვათ იძულების მექანიზმები, რომ რომელიმე ორგანო, მაგალითად პარლამენტი აიძულოს, რომ მან არ გადაფაროს მისი გადაწყვეტილება, ან თუ პარლამენტმა გადაფარა ეს გადაწყვეტილება, თვითონ ასე ვთქვათ მოძებნოს ის კანონი და თავისი ინიციატივით გააუქმოს, ხო, სასამართლო ორგანო და ეს მის არს შეწინააღმდეგებოდა. დიახ, ნუ რა თქმა უნდა, ზოგადად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებით დასავლეთის განვითარებულ ქვეყნებში დაც არჩება ხოლმე აღფრთოვანებული, ხშირად კანონმდებელი, მაგრამ ეს იმას არ ნიშნავს, რომ კანონმდებელი იწყებს ასე ვთქვათ ფიქს იმაზე, თუ როგორ მოახერხოს და როგორ გადაფაროს საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება. კანონმდებელი მიუხედავად ვთქვათ საკმაოდ მწვავე კომენტარებისა, რა თქმა უნდა იწყებს ფიქს და მობილიზებას იმასთან დაკავშირებით, თუ როგორ აღასრულოს და გაატაროს ცხოვრებაში საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილება, მათ შორის ისეთი გადაწყვეტილებები, რომლის აღსრულებას მათ ძალიან არ სურთ. Ну ჩვენი კანონმდებლობით ერთადერთი მექანიზმი არის ის, რომ ასე თუ იგივე შინაარსის ნორმა მიიღო პარლამენტმა ამ შემთხვევაში და თუ ეს ნორმა გასაჩივრდა, ამ შემთხვევაში მოქმედებს გამარტივებული წესი და არსებითი განხილვის გარეშე, ასე ვთქვათ, განჩინებით შეუძლია გამწესრიგებელი სხდომის ფორმატში, ასე ვთქვათ, სასამართლომ ეს ნორმა გამოაცხადოს ძალადაკარგულად. თუმცა პრინციპში ლიტერატურაში არ არის გამორიცხული გადაფარვის შესაძლებლობა, ეს ხდება იმ შემთხვევაში, თუ ფაქტობრივი ან სამართლებრივი გარემოებები მნიშვნელოვნად შეიცვალა, მაგრამ მე მომიწია რამოდენიმე ამ შემთხვევის ასე ვთქვათ მოძებნა და შეფასება, იქ იყო საარჩევნო კოდექსთან დაკავშირებით, მაგალითად საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გადაფარვის შემთხვევა და ამ შემთხვევაში პარლამენტი სამწუხაროდ იღებდა კანონს და გადაფარავდა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილებას ისე, რომ რაღაც მნიშვნელოვანი სამართლებრივი ან ფაქტობრივი გარემოებების ცვლილება არ იყო განხორციელებული. Ну, ყოველ შემთხვევაში ეს უფრო კიდევ ასე ვთქვათ ზოგადი თემა არის და ეს შეეხება ზოგადად ასე ვთქვათ კანონმორჩილებას, კანონმდებლისა და ასე ვთქვათ კონსტიტუციისადმი მორჩილებას და ზოგადად სამართლებრივი კულტურის საკითხს და იმედია, რომ საქართველოში ასე ვთქვათ
მივალთ ჩვენ იმ დრომდე, როდესაც გამომდებელი იფიქრებს არა საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების გადაფარვამდე, არამედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულების გადაფარვაზე, არამედ საკონსტიტუციო სასამართლოს გადაწყვეტილების აღსრულებაზე. თუმცა, ну, პრინციპში ის რაც დევს დღევანდელ კანონმდებლობაში მე პირადად იმაზე უფრო ეფექტური მექანიზმი არ მაფიქრდება, თუ იქნება, ვთქვათ, უფრო ეფექტიანი საშუალებები, რა თქმა უნდა, და თუ ვინმე მოიფიქრებს ამას, რა თქმა უნდა, მიესალმებოდა, და ჩემთვის არც არის ცნობილი პრინციპში უფრო ეფექტიანი მექანიზმი საკონსტიტუციო სასამართლოს ხელში მისი გადაწყვეტილების გადაფარვის თავიდან აცილებისა. მეორე შეკითხვა, რაღაც გარდამავალი შეკითხვა იყო, ძირითად უფლებებს, როგორც სუბიექტურ უფლებებსა და ობიექტურ გარანტიებს შორის და შემდეგ მიება მას შეკითხვა 21-ე მუხლის და 29-ე მუხლის ურთიერთმიმართების თაობაზე, ანუ რატომ, თუ სწორად გავიგე, რატომ არის იცავს, არის უფრო მაღალი სტანდარტი 29-ე მუხლი დადგენილი, ვიდრე 21-ე მუხლი დადგენილი, რაც მე მგონი სწორად გავიგე, ხო? ბატონო თემა, კარგად, თუ სხვა, თუ რაღაც ისე მიება ერთმანეთს, რომ მე მგონი, არა, თქვენი შეკითხვას არ გულისხმობენ. Upasuhet, când ești gătit, pasuhet. Magram, aki ho saubari, zita duplevze, rogorca, stuka subiectul duplevze, da, rogorca instituțul garantevze. Ho, Gheorghe, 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 დაცული არის სინამდვილეში ინსტიტუცია 29 მუხლზე იყო უკაცრავად, ხო, 29 მუხლში, ესე იგი, სახელმწიფო ინტერესსაც იცავს, ასე თქვა პოულობთა თქო პრინციპში. დააზუსტებია, მოდი. ხო, დააზუსტეს. მაშინ მე გავაგზავნე და მერე დააზუსტეთ იქნებ და ხო. ეხლა საინტერესო იყო შეკითხვა. ანუ ამ შემთხვევაში 29 მუხლში, ანუ სახელმწიფო და კერძო ინტერესების ბალანსია საუბარი, რა საუბრობთ. ძალიან საინტერესო იყო შეკითხვა, თქვენი შეკითხვა, რომელიც უკავშირდებოდა იმას, თუ სად გადის ის ზღვარი, რა ფარგლებითაც შეიძლება საკონსტიტუციო სასამართლო გასცეს ჩვეულებრივ, ასე ვთქვათ, საჩერში მითითებულ მოთხოვნას. აქ სასაჩელო მოთხოვნა შეიძლება გავსდეთ ორი თვალსაზრისით. ერთ შემთხვევაში, როდესაც გასაჩივრებულია რაღაც, ნუ ავიღოთ რაღაც კანონი, ამ კანონის ერთი ნორმა, მაგრამ ამავდროულად არ არის გასაჩივრებული ამ კანონის სხვა ნორმა, რომელსაც აზრი დაეკარგებოდა პირველი ნორმის არაკონსტიტუციური ცნობის და გაუქმების შემთხვევაში და ორგანულად არის დაკავშირებული ამ პირველ ნორმასთან. Ну, ამ შემთხვევაში ჩემი აზრით უნდა გაუქმდეს ის ნორმაც, რომელიც, ასე ვთქვათ, ორგანულად არის დაკავშირებული არაკონსტიტუციურად ცნობილ ნორმასთან. რა შეეხება მეორე საკითხს, როდესაც კონსტიტუციურ საჩელში საკითხი არის დაყენებული, ვთქვათ, კონსტიტუციის ერთი ნორმის მიმართ და ამ დროს საკონსტიტუციო სასამართლოსათვის განხილვის პროცესში ნათელი ხდება და აშკარა ხდება, რომ ეს ნორმა, რომელიც არის გასაჩივრებული, არ ღვევს კონსტიტუციის სხვა ნორმას, რომელიც არ მიუთითებიათ კონსტიტუციურ საჩელში, ხო? ამ შემთხვევაში ჩემი აზრით საკონსტიტუციო სასამართლომ უნდა განიხილოს ამ მეორე არ მითითებულ ნორმასთან მიმართებაში, იმ შემთხვევაში, როდესაც, ასე ვთქვათ, კავშირი დავის საგანთან არის ორგანული და აშკარა. Ანუ დავის საგანს ამ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლო არ უნდა გასცეს, რომ წინააღმდეგ შემთხვევაში საკონსტიტუციო სასამართლო სასამართლო ორგანო კი აღარ იქნება, რა თქმა უნდა, ის თავის ინიციატივით მოახდენს რაღაც არაკონსტიტუციური ნორმების აღმოჩენას და მის განხილვას. ეს სხვათაშორის სუბიექტური ინტერესებშიდაც არის, სუბიექტური დაცვის ინტერესებშიდაც არის, იმიტომ რომ მოსაჩელისათვის სულეთია რა საფუძვლით იქნება სადავო ნორმა არაკონსტიტუციურად ცნობილი, იმის გამო იმ ნორმასთან მიმართებაში, რა ნორმაც მიუთითამა საჩელში თუ სხვა ნორმასთან მიმართებაში. მაგრამ აქ ძალიან ფრთხილი მიდგომა იქნება საჭირო, ერთი მხრივ თქვათ, ის ობიექტური ფუნქცია შესრულდეს, რაც
aux sa constituțio sa samartlo sa constituțio cesigis datus funcția da meore mhriv sa constituțio sa samartlo ar daemgvalnos as tvkat organos romelits argos princip sadats arais mosachile ik ar aris as tvkat sa samartlo ro anu ძალიან მრთხილი მიდგომა იქნება ამ შემთხვევაში საჭირო და ნათაძის საქმესთან დაკავშირებით ქონდა შეკითხვა იგი იქ საუბარი იყო შრომის უფლებაზე დაობდნენ ისინ შრომის უფლების დარღვევაზე მაგრამ იქ ზოგადად მათი საქმიანობა იმ ფორმატში არ ჩათვალა სასამართლო შრომის უფლებად ამიტომ ცოტა ძნელია რომ რაღაც მოდელები შემუშავოთ რა სხვა თანამდებობა რო ქონოდათ მათ იქნებოდა თუ არ მათი ღირსების ასე ვთქვათ უფლება ხელყოფილი. ცოტა ძნელია ამაზე საუბარი, იმიტომ რომ მოცემულობა იყო სხვაგვარი. ანუ იქ სასამართლომ თქვა რომ ღირსება, იმიტომ რომ მათი არგუმენტი რომ მათი ღირსების უფლება იყო დარღვეულ, ნუ ჩემი აზრით მათ ცოტა სხვაგვარი წარმოდგენა ჰქონდათ ამ მე-17 მუხზე, მაგრამ მაინც ყოველ შემთხვევაში მათი არგუმენტი ემყარებოდა იმას, რომ ის ყველა დანარჩენი უფლების დარღვევის გამო დაირღვა მათი ღირსების უფლება, მაგრამ მათ ვერ დაასაბუთეს ამ სხვა უფლებების დარღვევის საკითხი და ამიტომ სასამართლომ თქვა რაღაც, თქვათ, მათ ვერ დაასაბუთეს ეს საკითხი, აქედან გამომდინარე სასამართლომ არ იმჟელა, თქვათ, ღირსების ხელყოფაზეც. ამიტომ მე ცოტა გამიჭირდება რომ მაშინ უნდა შევქნა რაღაც მოვიგონო რაღაც სხვა სიტუაცია ხო და მე გავცე ამ ჩემი დასმული სიტუაციის მიხედვით ჩემი კითხვაზე გავცე პასუხი და ეს ცოტა არ იყოს გამიჭირდება. კი დავამთავრე მეგობრები. დიდი მადლობა. მე ბატონო გოტე, კი ბატონო სიამონე. და მოკლე კითხვა მექნება ბატონ ბესოსთან. Kidan gamotenerat ekhla tkveni mosareba maitetsebs es am sakit shemdeg sakitan dakavshirebit tkven akhsenet ro sasamartlo printsipshe aruna iqos shezguli shezglobashi rom titon miutitos stori norma romelits mas miachne konstitutsiuri is norma sadats upleba aris datsuli im shemtkhovashi rodesats mosarchele shetsdomit dasakhelebs sva normas midgomashi absoluturat აგეთ ახმევით, მე ვფიქრობ, რომ განსაკუთრებით ეს აქტუალური შეიძლება იყოს მაშინ, როცა სასამართლოს არც აქვს დადგენილი, არ აქვს განსაზღვრული ფარგლები, ან პირველად უხდება ამ მსჯელობა კონსტიტუციური ამ თუ იმ უფლების ფარგლებთან დაკავშირებით და ამ შემთხვევაში მოსარჩელე პრინციპში სწება იმიტომ, რომ მას არ აქვს პრაქტიკა, სასამართლო პრაქტიკა მის ხელთ, რომელიც სახელმძღვანელო იქნებოდა მისთვის, თუ რომელი ნორმა უნდა მიეცებინა. კითხვა შემდეგში მდგომარეობს. როგორ ვიგაჩნიათ, არსებობს თუ არა დღეს, დღევანდელი კანონმდებლობა აწყდეს თუ არა სასამართლოს თქვენი აზრით შესაძლებლობას, რომ ყველანაირი საკანონმდებლო ცვლილების გარეშე იმოქმედოს ასე. დააზუსტოს თავის ფარგლები და იმ ნორმასთან მიმართებით მიიღოს, კონსტიტუციურ ნორმასთან მიმართებით მიიღოს, რომელიც რომელსაც ის სასამართლო ჩათვლის რელევანტურად ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მე გიბადონ, დიდი მადლობა. აი კანონმდებლობის დღევანდელი კანონმდებლობა, ნუ ერთი მხრივ, როდესაც ახდენს შეზღუდვას სასაშილო მოთხოვნით, იქ არის საუბარი იმაზე, რომ საკონსტიტუციო სასამართლო არ არის უფლებამოსილი განიხილოს იმ ნორმის არაკონსტიტუციურობის საკითხი, რომელიც არ არის მითითებული სასაშილო მოთხოვნაში, მაგრამ მე რამდენადაც მახსოვს, არ არის ისეთი შეზღუდვა, რომ საკონსტიტუციო სასამართლო განიხილავს ნორმის კონსტიტუციურობას მხოლოდ კონსტიტუციის იმ ნორმასთან მიმართებით, რომელიც არ არის ასე ვთქვათ, ბატონო? შეჯიბრებითობის პრინციპიო და საპროცესო შეჯიბრებითობა გვაქვს და არა რეალური თქო საკონსტიტუციო. ანუ ამ შემთხვევაში პრინციპში საკონსტიტუციო სასამართლო არ არის შეზღუდული რაღაც საკანონმდებლო მოთხოვნებით, მაგრამ საკონსტიტუციო სასამართლოს პრაქტიკას თუ გადავხედავთ, მაინც იყო ესეთ შემთხვევები, როდესაც თქვათ, მსჯელობდა საკონსტიტუციო სასამართლო მოსაჩელი აყენებდა საკითხს გარკვეულ ნორმასთან დაკავშირებით კონსტიტუციის, საკონსტიტუციო სასამართლო მსჯელობდა იმასთან დაკავშირებით, ეს ნორმა არ არის დარღვეული, შემდეგ აგრძელებდა მსჯელობას იმასთან დაკავშირებით, რომ სხვა ნორმა არის კონსტიტუციის დარღვეული და ამის შემდეგ წყდებოდა ეს მსჯელობა და საკონსტიტუციო სასამართლო ამბობდა, მიუხედავად ამისა, მე ვერ განვიხილავ ამ საკითხზე, იქიდან გამომდინარე, რომ
იქიდან გამომდინარე, რომ არისო, ვთქვათ, კონსტიტუციის ამ ნორმასთან მიმართებით საკითხი დასმული. Ამიტომ, და კიდევ ჩვენ თხოვთ, მაგალითად, საერთო სასამართლოს, რომ თუ აღმოაჩინენ არაკონსტიტუციურ კანონს, მიმართონ წარდგინებით საკონსტიტუციო სასამართლოს. Და ნუ რა ლოგიკა არის, რომ საკონსტიტუციო სასამართლოს, ვთქვათ, დავისაგანთან დაკავშირებით, დავისაგანთან, ვთქვათ, ორგანულად კავშირში მყოფ ნორმას აღმოაჩენს და მისთვის აშკარა გახდება, რომ სადავო ნორმა არა რაღაც ა ნორმას ეწინააღმდეგება, არამედ კონსტიტუციის ბ ნორმას ეწინააღმდეგება, გამოვიდეს პირველ რიგში ძალიან მნიშვნელოვანია, რა თქმა უნდა, შეჯიბრებების პრინციპი, მაგრამ გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ადამიანის უფლება და უფლებები, სახელმწიფო ბოჭის პრინციპი და კონსტიტუციის უზენაესობის პრინციპი, და გამოვიდეს ამ პრინციპებიდან და ასე ვთქვათ, დაადგინოს კონსტიტუციის დარღვევა. მაგრამ ისევ და ისევ ხაზს უსვამრო, რა თქმა უნდა, საკონსტიტუციო სასამართლო არ უნდა გასცეს, ვთქვათ, დავის საგანს და არ უნდა დაიწყოს, ვთქვათ, იმ კანონის სხვა ნორმებში ქექვა და ამ ნორმების შემოწმება კონსტიტუციურობის თვალსაზრისით. ეს სხვადასხვა ძალიან საკამათო თემაა. ეხლა მე მაქვს ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით, მაგრამ მიდის, ასე ვთქვათ, დავა ზოგადად ლიტერატურაში ინდივიდუალური კონსტიტუციური საჭირის არსთან დაკავშირებით და ამაზე არ არის, რა თქმა უნდა, ასე ვთქვათ, ერთი რაღაც გამოკვეთილი აზრი და მიმართულება აქ. Მე მხოლოდ ჩემ მოსაზრებას გეუბნები და რა თქმა უნდა, შეიძლება არსებობდეს განსხვავებული მოსაზრებებიც. Გეთანხმებით, უბრალოდ მე აქ მოკლედ შევაჯამებ კიდევ ერთხელ დევანდელ დღეს. Ალბათ ნორმის აღქმა და გაგება აქვს თავარი, როგორ შეხედავ სასამართლო, ნორმათ აღიქვამს ტექსტს, თუ აღიქვამს მის გამოყენების პრაქტიკას და მათ შორის შესაძლებელია რამოდენიმე მუხლის ერთობლივ წაკითხვას, იმიტომ რომ ნორმას შინაარს, ესე ვთქვათ, ტექსტს ძენს სწორედ კონტექსტიც. ესეც შეიძლება იყოს ერთ-ერთი გასაღები, არ ვიცი, ჰიპოთეტურად თუ ამბობ ამ შემთხვევაში. Კიდევ ერთხელ მინდა მადლობა გადაუხადო საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლოს მხარდაჭერის პროექტს, რომელიც დაფინანსებულია ევროკავშირის მიერ, იმიტომ რომ არა მათი დახმარება დღევანდელი საინტერესო ღონისძიება არ შედგებოდა. დიდი მადლობა თვითონ თქვენგანს მოგზანებისთვის ძიმე სამუშაო დღის შემდგომ და ჩვენთან ერთად ამ საინტერესო დისკუსიაში მონაწილეობისთვის. დღევანდელად ღმემ კიდევ ერთხელ დაგვარწმუნა ალბათ, რომ მიუხედავად იმისა, რა პოზიცია ჰქონდა მოპასუხე მხარეს, მიუხედავად იმისა, რა მიიღო მოსარჩელე მხარემ ამ გადაწყვეტილებით, რომ გადაწყვეტილება, რომელიც სასამართლომ მიიღო, აწესებს ახალ სტანდარტს ქართულ რეალობაში, რომელიც ნამდვილად წაადგება საქართველოში დემოკრატიის ხარისხის ზრდას. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ ყველა თქვენგანს.